1998 წელს, როდესაც პავლე გილაშვილის პირადი არქივი გადაიტანეს სახელმწიფო საცავში, აღმოჩნდა რამდენიმე დოკუმენტი, რომელიც არასოდეს უნდა არსებულიყო. საიდუმლო ანგარიშები უცხოური ბანკებიდან, ფოტოები აგარაკებიდან, რომლებიც არც ერთ ოფიციალურ რუკაზე არ ჩანდა და ყველაზე საინტერესო, ხელით დაწერილი ჩანაწერები ელენა გილაშვილის პირადი დღიურიდან, სადაც ის აღწერდა ცხოვრებას, რომელიც მკვეთრად განსხვავდებოდა იმისგან, რასაც საბჭოთა პროპაგანდა ავრცელებდა. მაგრამ ამ დოკუმენტებიდან სამი გვერდი აკლდა, სწორედ ის გვერდები, სადაც ელენა წერდა ოჯახის ყველაზე დიდ საიდუმლოებაზე. ვინ წაიღო ეს გვერდები? და რაზე წერდა ელენა იმ ღამეებში, როდესაც მისი ქმარი, საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, ვერ ეძინა პარანოიისგან. ეს დოკუმენტები შეიძლება ღირდა სიცოცხლე იმ ადამიანებისთვის, ვინც მათ შეინახა. ყვითელი ქაღალდი, წითელი ბეჭდები, გრიფის სრულიად საიდუმლო, ყველა ეს დეტალი მიუთითებდა, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი არქივი. დღეს, 30 წელზე მეტი ხნის შემდეგ, ჩვენ პირველად ვაჩვენებთ, რა იყო დამალული იმ დაკარგულ გვერდებზე. პავლე გილაშვილი დაიბადა 1918 წლის 2 მაისს, თბილისში, ქალაქში, რომელიც მაშინ ჯერ კიდევ ეწოდებოდა თბილისი და იყო ახლად შექმნილი ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკის ნაწილი. მისი ოჯახი იყო ჩვეულებრივი მუშათა ოჯახი, მამა მუშაობდა ქარხანაში, დედა ზრუნავდა შვილებზე და არაფერი არ მიუთითებდა, რომ ეს ბიჭი ერთ დღეს გახდებოდა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ადამიანი საბჭოთა საქართველოში. მაგრამ უკვე ახალგაზრდობაში, როდესაც პავლე მუშაობდა სლესარ ინსტრუმენტალისტად თბილისის ქარხანაში 1934 წელს, მისი თანამშრომლები ამჩნევდნენ რაღაც განსაკუთრებულს მის ხასიათში. ის არ იყო უბრალოდ კარგი მუშა, ის იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო ადამიანების მართვა, მათი სურვილების გამოცნობა, მათი სისუსტეების გამოყენება. ეს უნარი, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს ბუნებრივ ნიჭად ან ცივ გაანგარიშებად, გახდა მისი წარმატების საფუძველი პარტიული იერარქიაში. როდესაც 1927 წელს ის გადავიდა კომსომოლის მუშაობაზე, ბევრმა იფიქრა, რომ ეს იყო ბუნებრივი კარიერული ნაბიჯი. მაგრამ ის, ვინც იცნობდა პავლეს ახლოს, იცოდა სხვა, ის არ ცვლიდა უბრალოდ სამსახურს, ის იწყებდა თამაშს, რომელიც გაგრძელდებოდა მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში. ომი შეცვალა ყველაფერი. 1939-დან 1945 წლამდე პავლე გილაშვილი მსახურობდა წითელ არმიაში, მონაწილეობდა დიდ სამამულო ომში, ხედავდა სიკვდილს, ღალატს, გმირობას და სისუსტეს. ფრონტიდან დაბრუნებულმა ადამიანებმა მოგვითხრეს, რომ პავლე იყო ოფიცერი, რომელსაც ჯარისკაცები ერიდებოდნენ. არა იმიტომ, რომ ის იყო სასტიკი, არამედ იმიტომ, რომ ის იყო გაანგარიშებული. ის არასოდეს რისკავდა თავის სიცოცხლეს უაზროდ, მაგრამ ყოველთვის იცოდა, როდის უნდა გაერისკა სხვისი სიცოცხლე საკუთარი კარიერის სასარგებლოდ. ერთი ყოფილი თანამებრძოლი, რომელიც დღემდე ცხოვრობს თბილისში და ითხოვს ანონიმურობას, გვიამბობს, ბოლოს უთამდე ვიფიქრე, რომ ჩვენ გადავრჩებოდით. მაგრამ პავლე იცოდა სხვა. ის ყოველთვის იცოდა, როდის უნდა გაქცეულიყო და ვინ უნდა დაეტოვებინა უკან. ეს სიტყვები ჟღერს მკაცრად, მაგრამ ისინი ხსნიან ბევრ რამეს იმის შესახებ, თუ როგორ შეძლო ამ ადამიანმა არა მხოლოდ გადარჩენა ომში, არამედ დაბრუნება უფრო ძლიერად, უფრო გავლენიანად, უფრო საშიშად. ომის შემდეგ 1945-დან 1958 წლამდე პავლე მუშაობდა საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალურ კომიტეტში და სწორედ ამ წლებში ის შეხვდა ადამიანებს, რომლებიც შემდეგ გახდებოდნენ მისი ყველაზე ერთგული მოკავშირეები და მისი ყველაზე საშიში მტრები. მაგრამ რა ხდებოდა იმ კედლების მიღმა, სადაც პავლე გილაშვილი იღებდა გადაწყვეტილებებს? როგორ ცხოვრობდა ის, როდესაც ჩვეულებრივი საქართველოს მუშა იღებდა თვეში 130 მანეთს, ხოლო 1 კილო პურის ღირებულება იყო 50 კაპიკი? არქივებში ნაპოვნი დოკუმენტები გვიჩვენებს, რომ პავლეს ოჯახს ჰქონდა წვდომა სპეციალურ მაღაზიებზე, სადაც პროდუქტები იყო იმპორტირებული დასავლეთიდან, ფრანგული ღვინო, შვეიცარიული შოკოლადი, იტალიური ტანსაცმელი. ეს არ იყო უბრალოდ პრივილეგია, ეს იყო პარალელური სამყარო, სადაც პარტიული ელიტა ცხოვრობდა ისე, თითქოს საბჭოთა კავშირის დეფიციტი არ არსებობდა. მაგრამ ყველაზე საინტერესო არ არის ის, რაც ისინი ყიდულობდნენ, არამედ ის, რაც ისინი მალავდნენ. ელენა გილაშვილის დღიურში იმ გვერდებზე, რომლებიც შემორჩა, არის ჩანაწერი 1972 წლის შესახებ, სადაც ის წერს, დღეს პავლემ მოიტანა ახალი საათი შვეიცარიიდან. ის ღირს 2 წლის ხელფასი ჩვეულებრივი ინჟინრისთვის. მე ვკითხე, საიდან აქვს ფული. მან მითხრა, რომ არ ვიკითხო. რა იყო ეს ფული? საიდან მოდიოდა ის? და რატომ ელენა ეშინოდა კითხვის? 1958-დან 1958 წლამდე პავლე გილაშვილი მუშაობდა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალურ კომიტეტში მოსკოვში.
ეს იყო პერიოდი, როდესაც ის გადავიდა რეგიონული ფიგურიდან საკავშირო მასშტაბის პოლიტიკოსად. მოსკოვში ყოფნის წლები იყო მისი ნამდვილი სკოლა, არა მარტო პოლიტიკური ინტრიგების, არამედ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იცხოვრო ორმაგ ცხოვრებას. დღისით ის იყო ერთგული პარტიის მუშაკი, რომელიც საუბრობდა პროლეტარიატის ინტერესებზე. ღამით ის დადიოდა სპეციალურ რესტორნებში, სადაც ერთი სადილის ღირებულება აღემატებოდა თვიურხელფას ჩვეულებრივი მუშისა. ერთი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც მუშაობდა ცეკას აპარატში, გვიამბობს, პავლე იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო ერთდროულად ორი სახის ქონა. ის შეიძლებოდა იყოს თბილი და მეგობრული, როდესაც ეს სჭირდებოდა, და ყინულივით ცივი, როდესაც ვიღაც უნდა განადგურებულიყო. ეს უნარი, ორმაგი ცხოვრების უნარი, გახდა მისი ყველაზე დიდი ძალა და როგორც მოგვიანებით აღმოჩნდა, მისი ყველაზე დიდი სისუსტე. რადგან როდესაც ცხოვრობ ორმაგ ცხოვრებას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, იწყებ დავიწყებას, რომელიც სახე არის ნამდვილი. და ეს დავიწყება შეიძლება იყოს ფატალური. 1967 წელს პავლე გილაშვილი დაინიშნა აფხაზეთის ავტონომიური საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარედ. ეს იყო პოზიცია, რომელიც მას აძლევდა უზარმაზარ ძალაუფლებას რეგიონში, მაგრამ ასევე აძლევდა რაღაც სხვას, წვდომას რესურსებზე, რომლებიც არ ჩანდა არც ერთ ოფიციალურ ანგარიშში. აფხაზეთი იყო სტრატეგიული რეგიონი, შავი ზღვის სანაპირო, ტურისტული ზონა, სადაც საბჭოთა ელიტა ატარებდა არდადეგებს. და პავლე იცოდა, როგორ გამოეყენებინა ეს პოზიცია. ყოფილი თანამშრომლები იხსენებენ, რომ სწორედ ამ წლებში გილაშვილის ოჯახმა შეიძინა რამდენიმე აგარაკი, ერთი სოხუმთან ახლოს, მეორე გაგრაში, მესამე ახალი ათონის მახლობლად. ოფიციალურად ეს იყო სახელმწიფო რეზიდენციები, მაგრამ ფაქტობრივად ისინი გამოიყენებოდა როგორც პირადი საკუთრება. ერთ-ერთი ამ აგარაკის არქიტექტორი, რომელიც დღეს ცხოვრობს თბილისში და ითხოვს ანონიმურობას, გვიამბობს, მე მითხრეს, რომ ვაშენებ სახელმწიფო ობიექტს. მაგრამ როდესაც დავასრულე მუშაობა, დავინახე, რომ იქ იყო ყველაფერი, საუნა, იტალიური მარმარილოთი, აუზი ოლიმპიური ზომის, ღვინის სარდაფი, რომელშიც იყო ბოთლები 1927 წლიდან. ეს არ იყო უბრალოდ კომფორტი, ეს იყო დემონსტრაცია ძალაუფლებისა, გზავნილი ყველასთვის, ვინც შეეცადა დაეპირისპირებინა პავლე გილაშვილს. მაგრამ ყველაზე საინტერესო არ არის თავად აგარაკები, არამედ ის, თუ ვინ სტუმრობდა მათ. ელენა გილაშვილის დღიურში არის ჩანაწერები სტუმრების შესახებ, რომლებიც მოდიოდნენ ღამით, რჩებოდნენ რამდენიმე საათს და მიდიოდნენ გამთენიისას. ეს არ იყო ოფიციალური შეხვედრები, ეს იყო საიდუმლო მოლაპარაკებები, სადაც გადაწყდებოდა რეალური საკითხები. ერთ-ერთი ასეთი ჩანაწერი 1969 წლიდან ამბობს, დღეს ღამით მოვიდა ის ადამიანი კიდევ. პავლე მითხრა, რომ წავსულიყავი საძინებელში და არ გამომესულა. მე გავიგონე ხმები, ისინი ჩხუბობდნენ რაღაცაზე. შემდეგ გავიგონე ფულის დათვლის ხმა. ბევრი ფული. როდესაც ის ადამიანი წავიდა, პავლე იჯდა კაბინეტში და სვამდა. მან მითხრა, რომ ზოგიერთი გარიგება ღირს სულს. ვინ იყო ეს ადამიანი? რა გარიგება იყო ის? და რატომ პავლე გილაშვილი, ადამიანი, რომელიც არასოდეს აჩვენებდა სისუსტეს, იჯდა და სვამდა იმ ღამეს? 1972-დან 1976 წლამდე პავლე გილაშვილი იყო თბილისის საქალაქო კომიტეტის პირველი მდივანი, პოზიცია, რომელიც მას აქცევდა ფაქტობრივად თბილისის უფლებამოსილ მმართველად. ეს იყო წლები, როდესაც საქართველოს დედაქალაქი გადიოდა მასშტაბურ რეკონსტრუქციას, აშენდებოდა ახალი უბნები, ხიდები, მეტროს ხაზები. მაგრამ ამ მშენებლობის უკან იყო რაღაც სხვა, კორუფციის სქემები, რომლებიც აქცევდა თბილისს ოქროს მაღაროდ იმათთვის, ვინც იცოდა როგორ გამოეყენებინა სისტემა. ერთი ყოფილი მშენებლობის ინჟინერი, რომელიც მუშაობდა იმ პროექტებზე, გვიამბობს, ყოველი დიდი პროექტი იყო შესაძლებლობა. ოფიციალური ბიუჯეტი იყო ერთი რიცხვი, რეალური ხარჯები იყო სხვა რიცხვი და სხვაობა ქრებოდა. ყველა მიცოდა, საით მიდიოდა ეს ფული, მაგრამ არავინ ბედავდა ლაპარაკს. ეს იყო სისტემა, რომელიც მუშაობდა როგორც საათის მექანიზმი, ყველა იცოდა თავისი როლი, ყველა იღებდა თავის წილს და ყველა ინახავდა დუმილს. მაგრამ რა ხდებოდა იმათთან, ვინც არ ინახავდა დუმილს? ელენა გილაშვილის დღიურში არის ჩანაწერი 1974 წლიდან, რომელიც აღწერს ინციდენტს, რომელიც არასოდეს მოხდა ოფიციალურ ქრონიკაში. დღეს პავლე დაბრუნდა სახლში ძალიან გვიან. ის იყო უფრო ნერვიული, ვიდრე ოდესმე მინახავს. მან მითხრა, რომ ერთი ადამიანი, რომელიც მუშაობდა მის ქვეშ, დაიწყო ლაპარაკი იმის შესახებ, რაც არ უნდა ელაპარაკა. მე ვკითხე, რა მოხდება მასთან. პავლემ მითხრა, არაფერი. ის უბრალოდ გადავა სხვა სამსახურზე. ძალიან შორს.
იქ, სადაც არავინ მოისმენს მის ლაპარაკს. მეორე დღეს გავიგე, რომ ეს ადამიანი გაგზავნეს სამუშაოდ მაგადანში. მისი ოჯახი დარჩა თბილისში. ისინი არასოდეს აღარ ნახეს ერთმანეთი. ეს არის მხოლოდ ერთი ისტორია ათეულ ისტორიათაგან, რომლებიც აჩვენებს, თუ როგორ მუშაობდა სისტემა. არა ძალადობით, არამედ შიშით. არა სიკვდილით, არამედ გაქრობით. და პავლე გილაშვილი იყო ოსტატი ამ სისტემის გამოყენებაში. მაგრამ ყველაზე დიდი ნახტომი მოხდა 1976 წელს, როდესაც პავლე გილაშვილი გახდა საქართველოს უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარე, პოზიცია, რომელიც მას აქცევდა ფაქტობრივად საქართველოს ფორმალურ ხელმძღვანელად. ეს იყო როლი, რომელიც მოითხოვდა საჯარო გამოსვლებს, სიტყვებს ხალხის წინაშე, დემონსტრაციას ერთგულებისა საბჭოთა იდეალების მიმართ. და პავლე თამაშობდა ამ როლს შესანიშნავად. მაგრამ რა ხდებოდა კულისების მიღმა? ერთი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც მუშაობდა უზენაესი საბჭოს აპარატში, გვიამბობს, პავლე იყო ორი სხვადასხვა ადამიანი. საჯაროდ ის იყო თბილი, მეგობრული, ყურადღებიანი. პირადად ის იყო ცივი, გაანგარიშებული, უმოწყალო. ერთხელ მე ვიყავი მისი კაბინეტის გარეთ, როდესაც ის საუბრობდა ვიღაცასთან ტელეფონით. ის ღიმოდა და საუბრობდა ტკბილად. შემდეგ დაკიდა ტელეფონი და თქვა თავის თანაშემწეს, ეს იდიოტი ფიქრობს, რომ მე დავეხმარები მას. მოამზადე დოკუმენტები მისი გათავისუფლებისთვის. ეს იყო პავლე, ადამიანი, რომელსაც შეეძლო ღიმილით გაგიღუპა. ელენა გილაშვილის დღიურში იმ გვერდებზე, რომლებიც შემორჩა, არის ჩანაწერი 1978 წლიდან, რომელიც აღწერს ღამეს, როდესაც პავლე დაბრუნდა სახლში შეშფოთებული. დღეს პავლემ მითხრა რაღაც, რაც მე არასოდეს მომიწია მისგან. მან თქვა, რომ ის ეშინია. არა ხალხისა, არა პარტიისა, არამედ იმისა, რომ ის კარგავს კონტროლს. მან თქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იცის ძალიან ბევრ რამეს და ის აღარ არის დარწმუნებული, ვის შეუძლია ენდოს. მე ვკითხე, რატომ ის ამბობს ამას ახლა. მან თქვა, რადგან ერთ დღეს ყველაფერი გამოვა ზედაპირზე. და როდესაც ეს მოხდება, მე მინდა, რომ შენ იცოდე, რომ მე ვაკეთებდი იმას, რაც საჭირო იყო გადარჩენისთვის. ეს სიტყვები დაწერილი 30-ზე მეტი წლის წინ, ჟღერს როგორც წინასწარმეტყველება. რადგან სწორედ ეს მოხდა, ყველაფერი გამოვიდა ზედაპირზე. მაგრამ არა ისე, როგორც პავლე გილაშვილი ელოდა. 1976-დან 1989 წლამდე პავლე გილაშვილი იყო არა მხოლოდ საქართველოს უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარე, არამედ ასევე საბჭოთა კავშირის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარის მოადგილე, პოზიცია, რომელიც მას აძლევდა წვდომას უმაღლეს დონეზე. ეს იყო წლები, როდესაც საბჭოთა კავშირი ნელ-ნელა იწყებდა ქვეყნდებას, როდესაც ძველი სისტემა კარგავდა ძალას, როდესაც ახალი ძალები იწყებდნენ ბრძოლას ძალაუფლებისთვის. და პავლე გილაშვილი იყო ადამიანი, რომელიც იდგა ორ სამყაროს შორის, ძველ საბჭოთა სისტემასა და ახალ რეალობას შორის. მაგრამ რომელ მხარეს აირჩია ის? და რა ფასი გადაიხადა ამ არჩევანისთვის? ერთი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც მუშაობდა მასთან იმ წლებში, გვიამბობს, პავლე იყო ადამიანი, რომელიც ყოველთვის იცოდა, როდის უნდა შეეცვალა მხარე. მაგრამ ბოლოს, როდესაც ყველაფერი იცვლებოდა ძალიან სწრაფად, ის დაგვიანდა. ის ფიქრობდა, რომ მას ექნებოდა დრო მოემზადებინა, მაგრამ ისტორია არ ელოდა მას. 1989 წლის მარტში პავლე გილაშვილი გადავიდა პერსონალურ პენსიონერად საკავშირო მნიშვნელობის ფორმულირება, რომელიც ნიშნავდა, რომ ისტოვებდა აქტიურ პოლიტიკას, მაგრამ ინარჩუნებდა პრივილეგიებს და დაცვას. ეს იყო დასასრული ერთი ეპოქისა და დასაწყისი სხვა ეპოქისა. მაგრამ რა იყო ამ გადასვლის ნამდვილი მიზეზი? ოფიციალური ვერსია ამბობდა, რომ ეს იყო ბუნებრივი პენსია ასაკის გამო. მაგრამ ის, ვინც იცნობდა პავლეს, იცოდა სხვა. ელენა გილაშვილის დღიურში არის ჩანაწერი 1988 წლის თებერვლიდან, რომელიც აღწერს ღამეს, როდესაც პავლეს ჰქონდა საიდუმლო შეხვედრა. დღეს ღამით მოვიდა ადამიანი, რომელსაც მე არასოდეს მინახავს. ის იყო უცხოელი, მე გავიგონე, როგორ საუბრობდა ის რუსულად აქცენტით. ისინი იყვნენ კაბინეტში 1 საათზე მეტი ხნის განმავლობაში. როდესაც ის წავიდა, პავლე გამოვიდა თეთრი სახით. მე ვკითხე, რა მოხდა. მან თქვა, მე შემომთავაზეს არჩევანი. წავიდე ახლა და შევინარჩუნო ყველაფერი, რაც მაქვს, ან დავრჩე და დავკარგო ყველაფერი. მე ვკითხე, რა აირჩია. მან თქვა, მე ვარ გადარჩენის ოსტატი. ვინ იყო ეს უცხოელი? რა არჩევანი შესთავაზა მან პავლეს? და რატომ ეს შეხვედრა არასოდეს მოხდა არც ერთ ოფიციალურ დოკუმენტში?
1989 წლის 1 ოქტომბერს პავლე გილაშვილი გარდაიცვალა თბილისში, 76 წლის ასაკში. ოფიციალური მიზეზი იყო გულის შეტევა. მაგრამ ის, ვინც იყო მის გარშემო იმ ბოლო დღეებში, იხსენებს რაღაც სხვას. ერთი ახლობელი ნათესავი, რომელიც ითხოვს ანონიმურობას, გვიამბობს, პავლე იცოდა, რომ ის კვდებოდა. ბოლო კვირაში ის ატარებდა დროს დოკუმენტების წვაში. ის წვავდა ყველაფერს, წერილებს, ფოტოებს, ჩანაწერებს. როდესაც მე ვკითხე, რატომ ისაკეთებდა ამას, მან თქვა, რადგან ზოგიერთი საიდუმლოება უნდა წავიდეს საფლავში ჩემთან ერთად. რა იყო იმ დოკუმენტებში? რა საიდუმლოებები წაიღო პავლე გილაშვილი თავისთან ერთად? და რატომ ის ფიქრობდა, რომ ეს საიდუმლოებები იყო ისეთი საშიში, რომ უნდა განადგურებულიყო? დღეს 30-ზე მეტი წლის შემდეგ ჩვენ ვცდილობთ აღვადგინოთ ის ისტორია, რომელიც პავლე გილაშვილმა სცადა წაშლა. ჩვენ ვპოულობთ დოკუმენტებს, რომლებიც გადარჩა, ვესაუბრებით ადამიანებს, რომლებმაც იციან ნაწილი ჭეშმარიტებისა, ვაგროვებთ ფრაგმენტებს, რომლებიც ერთად ქმნიან სურათს. მაგრამ ეს სურათი არის არასრული. რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილები, ის სამი გვერდი ელენა გილაშვილის დღიურიდან, ის დოკუმენტები, რომლებიც პავლემ დაწვა, ის საიდუმლოებები, რომლებიც ის წაიღო საფლავში, ისინი დაკარგულია სამუდამოდ. ან არა. რადგან ზოგჯერ საიდუმლოებები არ კვდებიან ადამიანებთან ერთად. ზოგჯერ ისინი რჩებიან, ელოდებიან იმ მომენტს, როდესაც ვიღაც საკმარისად თამამი იქნება, რომ მოძებნოს მათ. და ჩვენ ვაპირებთ ამ ძიებას. მაგრამ სანამ ჩვენ გავაგრძელებთ ამ ისტორიას, ჩვენ უნდა ვიკითხოთ თავი, რატომ ეს მნიშვნელოვანია დღეს. რატომ ჩვენ უნდა ვზრუნავდეთ იმაზე, თუ როგორ ცხოვრობდა ერთი ადამიანი 30-ზე მეტი წლის წინ. პასუხი მარტივია, რადგან ის სისტემა, რომელშიც პავლე გილაშვილი ცხოვრობდა და მუშაობდა, არ გაქრა მთლიანად. ის ტრანსფორმირდა, შეიცვალა, მოერგო ახალ რეალობას. მაგრამ მისი ძირითადი პრინციპები, ორმაგი სტანდარტები, საიდუმლო გარიგებები, ძალაუფლების გამოყენება პირადი გამდიდრებისთვის, ისინი არსებობენ დღესაც. და თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ, როგორ მუშაობს ეს სისტემა დღეს, ჩვენ უნდა გავიგოთ, როგორ მუშაობდა ის მაშინ. ჩვენ უნდა გავიგოთ, როგორ ადამიანები, როგორიც იყო პავლე გილაშვილი, შეძლეს ცხოვრება ორმაგ ცხოვრებას, საჯაროდ ერთგული პარტიის იდეალების მიმართ, პირადად გამდიდრებული კორუფციით. ჩვენ უნდა გავიგოთ, როგორ ეს სისტემა იცავდა თავის წევრებს, როგორ ის ასჯიდა იმათ, ვინც ცდილობდა ლაპარაკს, როგორ ის ქმნიდა კულტურას შიშისა და დუმილისა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ უნდა ვიკითხოთ თავი, რამდენი პავლე გილაშვილი არსებობს დღეს. რამდენი ადამიანი ცხოვრობს ორმაგ ცხოვრებას, საჯაროდ ერთი სახით, პირადად სხვა სახით. რამდენი საიდუმლო გარიგება ხდება დღეს, რომლებიც არასოდეს მოხვდება ოფიციალურ დოკუმენტებში. რამდენი დოკუმენტი იწვება დღეს, რომ დაიმალოს ჭეშმარიტება? ეს კითხვები არ არის მხოლოდ ისტორიული, ისინი არის აქტუალური. რადგან ისტორია არ არის მხოლოდ წარსული, ის არის გაკვეთილი მომავლისთვის. და თუ ჩვენ არ ვისწავლით ამ გაკვეთილებს, ჩვენ განცირულები ვართ გავიმეოროთ იგივე შეცდომები. ბოლო წუთამდე ვიფიქრე, რომ ჩვენ გადავრჩებოდით, ამბობს ყოფილი ოფიცერი პავლე გილაშვილის პირადი დაცვიდან, ხელები კვლავ უკანკალებს 35 წლის შემდეგ. რას იცოდა ეს ადამიანი, რასაც ჩვენ არ ვიცით? ამ საღამოს სამი ყოფილი წევრი უშიშროების შიდა წრიდან საუბრობენ პირველად იმ საიდუმლოებებზე, რომლებიც ინახავდნენ 10 წლეულების განმავლობაში. მათი გამოცხადებები შეცვლის ყველაფერს, რასაც ფიქრობთ, რომ იცით რეჟიმის ბოლო დღეების შესახებ. ერთ-ერთი მათგანი, რომელსაც დავარქმევთ ალექსანდრეს, იხსენებს ღამეს 1988 წლის იანვარში, როდესაც პავლე გილაშვილმა მოიწვია, ის თავის კაბინეტში უზენაეს საბჭოში. ის იჯდა თავის სავარძელში, უყურებდა ფანჯარას, სადაც თოვდა. მან არც კი შემომხედა, როდესაც შევედი. შემდეგ თქვა, ალექსანდრე, შენ იცი, რამდენი ადამიანი მინდა მომკლას? მე ვუპასუხე, რომ ბევრი. მან გაიცინა და თქვა, არა. შენ არ იცი. რადგან ზოგიერთი მათგანი არის ამ შენობაში. ზოგიერთი მათგანი არის ჩემს ოჯახში. ზოგიერთი მათგანი არის ადამიანები, რომლებსაც მე ვუწოდებ მეგობრებს. ეს სიტყვები, წარმოთქმული 35 წლის წინ, ხსნის რაღაცას ფუნდამენტურს პავლე გილაშვილის ბოლო წლების შესახებ. ის არ ეშინოდა მხოლოდ გარე მტრებისა, ის ეშინოდა იმათი, ვინც იყო ყველაზე ახლოს. პარანოია არ იყო უბრალოდ გრძნობა, ის იყო ცხოვრების წესი. ალექსანდრე გვიამბობს, რომ პავლე გილაშვილს ჰქონდა სისტემა, რომელსაც ის უწოდებდა 3 წრე. პირველი წრე იყო ადამიანები, რომლებსაც ის ენდობოდა სრულიად, ეს იყო მხოლოდ 2 ადამიანი, ელენა და ერთი ძველი მეგობარი ომიდან, რომლის სახელს ალექსანდრე არ ასახელებს.
მეორე წრე იყო ადამიანები, რომლებსაც ისენდობოდა ნაწილობრივ, დაახლოებით 15. ადამიანი, მათ შორის რამდენიმე უშიშროების ოფიცერი და პარტიული ფუნქციონერი. მესამე წრე იყო ყველა დანარჩენი ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ მასთან, მაგრამ რომლებსაც ის არასოდეს ენდობოდა სრულიად. და ყოველი ამ წრის წევრი იყო მუდმივი დაკვირვების ქვეშ. პავლე ინახავდა დოსიეებს ყველაზე, ამბობს ალექსანდრე. არაოფიციალურ დოსიეებს, პირად ჩანაწერებს. ის წერდა ყველაფერს, ვინ რას ამბობდა, ვინ ვისთან ხვდებოდა, ვინ რას სვამდა, ვინ რა პრობლემები ჰქონდა ოჯახში. ის ამბობდა, რომ ინფორმაცია არის ძალაუფლება და ის ინახავდა ამ ძალაუფლებას როგორც ოქროს. ეს დოსიეები, რომლებიც პავლე ინახავდა თავის პირად სეიფში, არასოდეს აღმოჩენილა მის გარდაცვალების შემდეგ. ალექსანდრე ფიქრობს, რომ ისინი დაიცვა იმავე დღეებში, როდესაც პავლე წვავდა სხვა დოკუმენტებს. მაგრამ რატომ? რა იყო იმ დოსიეებში, რაც იყო ისეთი საშიში? მეორე მოწმე, რომელსაც დავარქმევთ გიორგის, იყო პავლე გილაშვილის პირადი ექიმი 1990-დან 1994 წლამდე. ის გვიამბობს რაღაცას, რაც არასოდეს მოხდა სამედიცინო ჩანაწერებში. პავლეს ჰქონდა პრობლემები გულთან, ეს ყველა მიცოდა. მაგრამ რაც არავინ იცოდა, ის ჰქონდა ასევე პრობლემები ძილთან, რომელიც იყო დაკავშირებული სტრესთან და პარანოიასთან. ის იღებდა მედიკამენტებს, რომლებიც არ იყო ხელმისაწვდომი ჩვეულებრივი საბჭოთა მოქალაქეებისთვის, იმპორტირებული აბები შვეიცარიიდან, ფრანგული დამამშვიდებლები, გერმანული საძილე აბები. ერთი თვის მედიკამენტების ღირებულება იყო დაახლოებით 600 მანეთი, ეს იყო 6 თვის ხელფასი ჩვეულებრივი ექიმისთვის. გიორგი იხსენებს ერთ ღამეს 1993 წელს, როდესაც პავლემ დარეკა მას 3 საათზე დილით. მან თქვა, რომ ის ვერ სუნთქავს, რომ მას ეგონა, რომ ის კვდებოდა. მე მივედი მის სახლში და აღმოვაჩინე, რომ ის იჯდა საძინებელში, ფანჯარასთან, პისტოლეტით ხელში. მე ვკითხე, რატომ ჰქონდა იარაღი. მან თქვა, რადგან ვიღაც ცდილობს შემოსვლას. მე გავხედე ფანჯარას, ჩვენ ვიყავით მეხუთე სართულზე და გარეთ არავინ იყო. მაგრამ პავლე იყო დარწმუნებული, რომ ვიღაც იყო იქ. ეს ეპიზოდი არასოდეს მოხდა ოფიციალურ ანგარიშებში, რადგან გიორგიმ მიიღო ინსტრუქცია არაფრის დაწერა. მაგრამ ის იხსენებს, რომ მას შემდეგ პავლე გილაშვილი იწყებდა ყოველღამეს შემოწმებას ყველა ფანჯრისა და კარის სახლში. მესამე მოწმე, რომელსაც დავარქმევთ ნინოს, იყო ელენა გილაშვილის პირადი მდივანი. ის გვიამბობს რაღაცას, რაც ხსნის ოჯახურ დინამიკას, რომელიც იყო დამალული საზოგადოებისგან. ელენა იყო ძალიან ძლიერი ქალი, ბევრად უფრო ძლიერი, ვიდრე ადამიანები ფიქრობდნენ. ის არ იყო უბრალოდ პავლეს ცოლი, ის იყო მისი მრჩეველი, მისი კონფიდანტი, ზოგჯერ მისი კონტროლიორი. როდესაც პავლე იღებდა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, ის ყოველთვის ესაუბრებოდა ელენას პირველად. ნინო იხსენებს საუბარს, რომელიც მან მოისმინა შემთხვევით 1988 წლის დეკემბერში. ელენა ესაუბრებოდა პავლეს მის კაბინეტში. მე ვიყავი გარეთ, მაგრამ კარი იყო ოდნავ ღია. ელენა ამბობდა, შენ უნდა დატოვო ყველაფერი და წახვიდე. ისინი მოდიან შენთვის. პავლე უპასუხა, მე არ შემიძლია წასვლა. თუ მე წავალ, ისინი იპოვიან ყველაფერს. ელენა მკითხა, რას გულისხმობ ყველაფერს? პავლე თქვა, შენ იცი რას. ნინო არ იცის, რაზე ისინი საუბრობდნენ, მაგრამ ის იხსენებს, რომ ელენა გამოვიდა იმ საუბრის შემდეგ ცრემლებით. ეს იყო ერთადერთი დრო, როდესაც ნინომ ნახა ელენა გილაშვილი ტირილში. მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი ამბავი მოდის ალექსანდრესგან, რომელიც იხსენებს ინციდენტს 1988 წლის თებერვალში. ერთ დღეს პავლემ მომიწოდა, რომ მოვედი მის სახლში, არა ოფისში. როდესაც მივედი, ის მიმიყვანა სარდაფში, სადაც ის ინახავდა ძველ დოკუმენტებს და პირად ნივთებს. ის მიჩვენა ყუთი, რომელიც იყო სავსე ფოტოებით, წერილებით და ჩანაწერებით. მან თქვა, თუ რამე მომხდება ჩემთან, შენ უნდა დაწვა ეს ყველაფერი. არ უნდა წაიკითხო, არ უნდა შეინახო, უბრალოდ დაწვა. მე ვკითხე, რატომ? მან თქვა, რადგან ამ ყუთში არის ჭეშმარიტება. და ჭეშმარიტება შეიძლება მოკლას ადამიანები. ალექსანდრე არ იცის, რა იყო იმ ყუთში, რადგან ის არასოდეს გახსნა მას. მაგრამ რამდენიმე კვირის შემდეგ, როდესაც პავლე გილაშვილი გარდაიცვალა, ალექსანდრე დაბრუნდა იმ სახლში და აღმოაჩინა, რომ ყუთი გაქრა. ვინ წაიღო ის? და რა იყო იმ ფოტოებში, წერილებში და ჩანაწერებში, რაც იყო ისეთი საშიში? ეს კითხვები რჩება უპასუხოდ დღემდე. სამი მოწმის ამბები ქმნიან სურათს ადამიანისა, რომელიც ცხოვრობდა მუდმივ შიშში, მუდმივ ფხიზლობაში, მუდმივ მზადყოფნაში.
მაგრამ რისთვის ემზადებოდა ის? ალექსანდრე ფიქრობს, რომ პავლე გილაშვილი იცოდა, რომ საბჭოთა სისტემა იხრძნებოდა და ის ემზადებოდა იმისთვის, რაც მოვიდოდა შემდეგ. ის ამბობდა, რომ როდესაც სისტემა ჩამოიშლება, ადამიანები დაიწყებენ კითხვების დასმას. და ის არ იყო დარწმუნებული, რომ მას ექნებოდა პასუხები, რომლებიც დაიცავდა მას. გიორგი ფიქრობს, რომ პავლეს ჰქონდა სამედიცინო პრობლემები, რომლებიც აუარესებდა მის მდგომარეობას. ის იღებდა ძალიან ბევრ მედიკამენტს, დამამშვიდებლებს, საძილე აბებს, გულის მედიკამენტებს. ზოგჯერ ეს მედიკამენტები ურევდა ერთმანეთს და იწვევდა გვერდით ეფექტებს, ჰალუცინაციებს, პარანოიას, დეპრესიას. ნინო ფიქრობს, რომ ელენა იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად იცნობდა პავლეს. ის იცოდა ყველა მისი საიდუმლოება, ყველა მისი შიში, ყველა მისი სისუსტე. და ის იცავდა მას, თუნდაც როდესაც ეს ნიშნავდა საკუთარი თავის დაცვას სიმართლისგან. მაგრამ რა იყო ეს სიმართლე, რომლისგანაც ელენა იცავდა თავის თავს? და რატომ ის ფიქრობდა, რომ ეს სიმართლე იყო ისეთი საშიში? დღეს, როდესაც ჩვენ ვუსმენთ ამ სამ მოწმეს, ჩვენ იწყებთ გაგებას, რომ პავლე გილაშვილის ისტორია არ არის მხოლოდ ისტორია ერთი ადამიანის შესახებ. ეს არის ისტორია სისტემის შესახებ, რომელიც ქმნიდა ასეთ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობდნენ ორმაგ ცხოვრებას, რომლებიც ინახავდნენ საიდუმლოებებს, რომლებიც ეშინოდათ ჭეშმარიტებისა. ეს არის ისტორია იმის შესახებ, თუ როგორ ძალაუფლება აკეთებს ადამიანებს პარანოიულებს, როგორ ისაკეთებს მათ მარტოებს, როგორ ისაკეთებს მათ ტყვეებს საკუთარი წარმატებისა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ისტორია იმის შესახებ, თუ როგორ საიდუმლოებები, რომლებიც ჩვენ ვინახავთ, შეიძლება გახდეს ჩვენი საკუთარი ციხე. პავლე გილაშვილი ცხოვრობდა ციხეში, რომელიც ის თავად ააშენა, ციხე საიდუმლოებებისა, შიშისა და პარანოიისა. და როდესაც ის გარდაიცვალა, ის წაიღო გასაღებები იმ ციხისა თავისთან ერთად. მაგრამ ჩვენ ვაპირებთ იმ ციხის გახსნას, თუნდაც ეს ნიშნავდეს კედლების დანგრევას ქვაზე. რადგან ჭეშმარიტება რამდენადაც საშიშიც არ უნდა იყოს, ის ყოველთვის ღირს ძიებას. ან არა? რას ფიქრობთ თქვენ? 1990-იან წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი იხრძნებოდა და ძველი წესრიგი ინგრევა, პავლე გილაშვილის პირადი ექიმი იწყებდა ყოველ ვიზიტს ერთი და იგივე რიტუალით. ის ამოწმებდა არა მხოლოდ გულს და წნევას, არამედ ასევე ნერვულ სისტემას, ძილის ხარისხს, მენტალურ მდგომარეობას. ეს არ იყო სტანდარტული პროცედურა ჩვეულებრივი პაციენტისთვის, მაგრამ პავლე გილაშვილი არ იყო ჩვეულებრივი პაციენტი. სამედიცინო ჩანაწერები, რომლებიც შემორჩა იმ წლებიდან და რომლებიც დღეს ინახება დახურულ არქივში, გვიჩვენებენ რაღაცას შემაშფოთებელს, პროგრესულ გაუარესებას ფიზიკურ და მენტალურ ჯანმრთელობაში, რომელიც დაიწყო 1988 წლის ბოლოს და გაგრძელდა მის გარდაცვალებამდე. ერთი ჩანაწერი 1989 წლის მარტიდან ამბობს, პაციენტი აჩვენებს ნიშნებს ქრონიკული უძილობისა, მწვავე-შფოთვისა და პერსეკუციული აზრებისა. რეკომენდებულია გაზრდილი დოზა დამამშვიდებლებისა და ფსიქოლოგიური კონსულტაცია. მაგრამ ეს კონსულტაცია არასოდეს მოხდა, რადგან პავლე გილაშვილი უარს ამბობდა ნებისმიერ ფსიქოლოგთან საუბარზე. ის ამბობდა, რომ ფსიქოლოგები არიან ჯაშუშები, რომლებიც ცდილობენ შეღწევას ჩემს თავში. ეს უარი, რომელიც შეიძლება ჩანდეს როგორც უბრალო სიფრთხილე, იყო ფაქტობრივად სიმპტომი უფრო ღრმა პრობლემისა, სრული ნდობის დაკარგვა ყველა და ყველაფრის მიმართ. მაგრამ რა იყო ამ პარანოიის ნამდვილი მიზეზი? იყო ეს უბრალოდ ასაკის და სტრესის შედეგი, თუ იყო რაღაც უფრო კონკრეტული? ერთი ყოფილი უშიშროების ოფიცერი, რომელიც მუშაობდა პავლე გილაშვილის დაცვაზე, გვიამბობს რაღაცას, რაც შეიძლება ხსნიდეს ამ კითხვას. 1988 წლის იანვარში პავლემ მიიღო ანონიმური წერილი. ეს არ იყო ჩვეულებრივი საფრთხის წერილი, ეს იყო დეტალური აღწერა მისი ყოველდღიური რუტინისა, მისი მოძრაობებისა, მისი შეხვედრებისა. წერილში იყო დაწერილი, ჩვენ ვიცით, სად ხარ ყოველ წუთს. ჩვენ ვიცით, ვისთან ხვდები. ჩვენ ვიცით, რას ფიქრობ. და როდესაც დრო მოვა, ჩვენ მოვალთ შენთვის. პავლე იყო შეშფოთებული ამ წერილით იმდენად, რომ მან დაიწყო ყოველდღიური მარშრუტების შეცვლა, შეხვედრების გადადება, თუნდაც საკუთარი ოფისის შეცვლა სხვა ოთახში. ეს წერილი არასოდეს იპოვეს, რადგან პავლე დაწვა ის იმავე დღეს. მაგრამ ის, ვინც ნახა ეს წერილი, ამბობს, რომ ის იყო დაწერილი ქართულად, პროფესიონალური ხელწერით და ქაღალდი იყო ძვირადღირებული, არა ჩვეულებრივი საბჭოთა ქაღალდი, არამედ იმპორტირებული, შესაძლოა დასავლური. ეს დეტალები მიუთითებდა, რომ წერილი არ იყო გაგზავნილი რაიმე შემთხვევითი ადამიანის მიერ, ის იყო გაგზავნილი ვიღაცის მიერ, ვინც ჰქონდა რესურსები და ინფორმაცია.
სამედიცინო ჩანაწერები ასევე გვიჩვენებენ რაღაც სხვას. პავლე გილაშვილი იღებდა მედიკამენტებს, რომლებიც არ იყო ხელმისაწვდომი ჩვეულებრივი საბჭოთა მოქალაქეებისთვის. სია მედიკამენტებისა, რომელიც ნაპოვნია მის პირად-სეიფში მის გარდაცვალების შემდეგ, მოიცავს ვალიუმი შვეიცარიიდან, ფენობარბიტალი გერმანიიდან, დიგოქსინი ფრანგიიდან და რამდენიმე სხვა პრეპარატი, რომლის სახელებიც დაშიფრულია. ერთი ფარმაცევტი, რომელმაც გაანალიზა ეს სია, ამბობს, ეს არის კომბინაცია, რომელიც შეიძლება იყოს საშიში. ვალიუმი და ფენობარბიტალი ერთად შეიძლება გამოიწვიოს რესპირატორული დეპრესია. დიგოქსინი გულის მედიკამენტია, მაგრამ თუ ის მიიღება არასწორ დოზაში ან კომბინაციაში სხვა პრეპარატებთან, ის შეიძლება გამოიწვიოს არითმია და თუნდაც გულის გაჩერება. ეს კომბინაცია მედიკამენტების ახსნის, რატომ პავლე გილაშვილის ბოლო თვეები იყო აღნიშნული ფიზიკური და მენტალური გაუარესებით. მაგრამ ის არ ხსნის, რატომ ის აგრძელებდა ამ მედიკამენტების მიღებას, თუნდაც როდესაც მისი ექიმი აფრთხილებდა მას საფრთხეების შესახებ. ელენა გილაშვილის დღიურში იმ გვერდებზე, რომლებიც შემორჩა, არის ჩანაწერი 1983 წლის აგვისტოდან, რომელიც აღწერს ღამეს, როდესაც პავლე გამოივიდა ყვირილით. ის ამბობდა, რომ ის ხედავდა ადამიანებს თავის ოთახში, ჩრდილებს, რომლებიც მოძრაობდნენ კედლებზე, ხმებს, რომლებიც ჩურჩულებდნენ მის სახელს. მე ვეცადე მას დამშვიდება, ვუთხარი, რომ ეს იყო მხოლოდ სიზმარი. მაგრამ ის იყო დარწმუნებული, რომ ეს იყო რეალური. ის თქვა, ისინი მოდიან ჩემთვის. ისინი ყოველთვის მოდიან ღამით, როდესაც მე ვარ სუსტი. მე ვკითხე, ვინ არიან ისინი. მან თქვა, ყველა, ვისაც მე ავნე. ყველა, ვინც მინდა შური. ეს ჩანაწერი, დაწერილი 1 წლით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე, გვიჩვენებს, რომ მისი მენტალური მდგომარეობა იყო ბევრად უარესი, ვიდრე ოფიციალური ანგარიშები აჩვენებდნენ. ის არ იყო უბრალოდ პარანოიული, ის იყო ადამიანი, რომელიც კარგავდა კავშირს რეალობასთან, რომელიც ცხოვრობდა მუდმივ შიშში, რომელიც ხედავდა მტრებს ყველგან. მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი დეტალი მოდის სამედიცინო ექსპერტისგან, რომელმაც გაანალიზა პავლე გილაშვილის გარდაცვალების გარემოებები. ოფიციალური მიზეზი იყო გულის შეტევა. მაგრამ როდესაც მე გავაანალიზე სამედიცინო ჩანაწერები და მედიკამენტების სია, მე აღმოვაჩინე რაღაც საინტერესო. პავლე იღებდა დიგოქსინს, რომელიც არის გულის მედიკამენტი. მაგრამ დიგოქსინი ასევე არის ცნობილი იმით, რომ მას აქვს ძალიან ვიწრო თერაპიული ფანჯარა, ეს ნიშნავს, რომ სხვაობა თერაპიულ დოზასა და ტოქსიკურ დოზას შორის არის ძალიან მცირე. თუ ვიღაც მიიღებს ოდნავ მეტ დოზას, ან თუ მედიკამენტი ურევა სხვა პრეპარატებს, ის შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული გვერდითი ეფექტები, მათ შორის გულის არითმია და გაჩერება. ეს ექსპერტი არ ამბობს, რომ პავლე გილაშვილის გარდაცვალება იყო რაიმე სხვა, გარდა ბუნებრივი მიზეზისა. მაგრამ ის ამბობს, რომ გარემოებები იყო საეჭვო და რომ უფრო დეტალური გამოძიება იქნებოდა გამართლებული. ეს გამოძიება არასოდეს მოხდა. დღეს, როდესაც ჩვენ ვაგროვებთ ამ ფრაგმენტებს, სამედიცინო ჩანაწერებს, მოწმეთა ჩვენებებს, ელენას დღიურის ჩანაწერებს, ჩვენ ვხედავთ სურათს ადამიანისა, რომელიც იყო ფიზიკურად და მენტალურად გაუარესებული, რომელიც ცხოვრობდა მუდმივ შიშში, რომელიც იღებდა საშიშ კომბინაციას მედიკამენტებისა. ეს არის სურათი არა ძლიერი ლიდერისა, არამედ შეშინებული, დაღლილი, შეპყრობილი ადამიანისა. მაგრამ რა იყო ამ შიშის ნამდვილი წყარო? იყო ეს მხოლოდ პარანოია, თუ იყო რაღაც რეალური? იყო ეს მხოლოდ მედიკამენტების გვერდითი ეფექტი, თუ იყო რაღაც უფრო ღრმა? ეს კითხვები რჩება უპასუხოდ, რადგან ადამიანი, რომელსაც შეეძლო პასუხის გაცემა, პავლე გილაშვილი თავად, წაიღო ეს პასუხები თავისთან ერთად. მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ძიებას, რადგან ჭეშმარიტება რამდენადაც დამალულიც არ უნდა იყოს ის, ყოველთვის ტოვებს კვალს. და ჩვენ ვაპირებთ იმ კვალის მიყოლებას, სადაც არ უნდა მიგვიყვანოს ის. რადგან თუ ჩვენ არ ვისწავლით წარსულიდან, ჩვენ განწირულები ვართ გავიმეოროთ მისი შეცდომები. ან არა. რას ფიქრობთ თქვენ, იყო პავლე გილაშვილის შიში გამართლებული, თუ ეს იყო მხოლოდ მისი გონების ილუზია? 1984 წლის სექტემბერში, ერთი თვით ადრე პავლე გილაშვილის გარდაცვალებამდე, მოხდა რაღაც, რაც არასოდეს მოხდა არც ერთ ოფიციალურ ქრონიკაში, მაგრამ რაც შეიძლება იყოს გასაღები მთელი ამ ისტორიის გასაგებად. ძველი ქალი, რომელიც ცხოვრობდა მცირე სოფელში აფხაზეთის მთებში, მოვიდა თბილისში და ითხოვა შეხვედრა პავლე გილაშვილთან. ეს ქალი, რომელსაც სოფლელები უწოდებდნენ მხედველს ან მკითხველს, იყო ცნობილი იმით, რომ ის შეეძლო წინასწარმეტყველება მომავლისა და ხილვა იმისა, რაც იყო დამალული. ოფიციალურად პავლე გილაშვილი იყო ათეისტი, ერთგული საბჭოთა იდეოლოგიისა, რომელიც უარყოფდა ყოველგვარ მისტიკას და რელიგიას.
მაგრამ პირადად როგორც ბევრი მაღალჩინოსანი იმ დროს ის ჰქონდა სხვა რწმენები, რომლებიც იყო დამალული საზოგადოებისგან, მაგრამ რომლებიც იყო ძალიან რეალური მისთვის. ერთი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც იყო იმ შეხვედრაზე, გვიამბობს, პავლე მიიღო ეს ქალი თავის პირად კაბინეტში სახლში, არა ოფისში. ის უბრძანა ყველას გასვლა, მათ შორის მე. მაგრამ მე დავრჩი კარის უკან და მოვისმინე ნაწილი საუბრისა. რა თქვა ეს ქალი პავლე გილაშვილს? მოწმე იხსენებს ფრაგმენტებს საუბრისა, რომლებიც ის მოისმინა. ქალი საუბრობდა ძველ ქართულად ენაზე, რომელიც იყო რთული გასაგებად. მაგრამ მე გავიგონე რამდენიმე სიტყვა: სისხლი, ღალატი, ოქრო, წყალი. ის ამბობდა რაღაცას იმის შესახებ, რომ პავლეს ცხოვრება იყო აშენებული სისხლზე, რომ ის ჰქონდა ოქრო, რომელიც არ ეკუთვნოდა მას, რომ ის იყო ღალატი, რომელიც ელოდა მას. შემდეგ ის თქვა რაღაც, რაც გააშინა პავლეს. მე გავიგონე მისი ხმა, როგორც ის კითხულობდა: რა ღალატი? ვინ? ქალმა უპასუხა: ის, ვინც ყველაზე ახლოს არის. ის, ვისაც ენდობი ყველაზე მეტად. ის, ვინც იცის ყველაფერს. ეს სიტყვები, თუ ისინი იყო ნამდვილად წარმოთქმული, ხსნიან ბევრ რამეს პავლე გილაშვილის ბოლო კვირების შესახებ. რადგან სწორედ მას შემდეგ ის დაიწყო ეჭვი ყველას მიმართ, თუნდაც იმათ მიმართ, ვისაც ის ენდობოდა ყველაზე მეტად. მაგრამ ვინ იყო ეს ქალი? და რატომ პავლე გილაშვილი, ადამიანი, რომელიც იყო ცნობილი თავისი რაციონალიზმით და გაანგარიშებით, მიიღო ის და მოусმინა მას? ერთი ანთროპოლოგი, რომელიც სწავლობს ტრადიციულ რწმენებს კავკასიაში, ამბობს, კავკასიაში, განსაკუთრებით მთიან რეგიონებში, არსებობს ძველი ტრადიცია მხედველების ან მკითხველების ადამიანების, რომლებსაც სჯერათ, რომ მათ აქვთ უნარი ხილვა იმისა, რაც დამალულია. ეს არ არის უბრალოდ ბაბუაწვერა, ეს არის ნაწილი კულტურული იდენტობისა, რომელიც გადარჩა საბჭოთა პერიოდშიც კი. ბევრი მაღალჩინოსანი, თუნდაც ისინი, ვინც საჯაროდ იყვნენ ათეისტები, პირადად ეწევდნენ ასეთ ადამიანებს, განსაკუთრებით კრიზისის დროს. ეს ხსნის, რატომ პავლე გილაშვილი, ადამიანი, რომელიც იყო ერთგული საბჭოთა იდეოლოგიისა, მიმართა ამ ქალს თავის ბოლო დღეებში. ის ეძებდა პასუხებს, რომლებსაც ის ვერ პოულობდა რაციონალურ სამყაროში. ის ეძებდა გაფრთხილებას, რომელიც შეიძლება დაეხმარა მას გადარჩენაში. მოწმე ასევე იხსენებს, რომ შეხვედრის შემდეგ პავლე გილაშვილი იყო ძალიან შეშფოთებული. როდესაც ქალი წავიდა, პავლე გამოვიდა კაბინეტიდან თეთრი სახით. ის იჯდა სავარძელში და უყურებდა ფანჯარას დიდი ხნის განმავლობაში. შემდეგ მან მითხრა: ალექსანდრე, შენ რწმენა გაქვს ბედისწერაში? მე ვუპასუხე, რომ არ ვიცი. მან თქვა: მე ვიფიქრე, რომ არა. მაგრამ ახლა მე აღარ ვარ დარწმუნებული. შეიძლება ზოგიერთი რამ არის წერილი და ჩვენ არ შეგვიძლია შევცვალოთ ისინი. ეს სიტყვები, წარმოთქმული ადამიანის მიერ, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება ეწინააღმდეგებოდა იდეას ბედისწერისა, გვიჩვენებს, რამდენად ღრმად იყო ის შეშფოთებული იმ შეხვედრის შემდეგ. მაგრამ რა ზუსტად უთხრა ქალმა მას? მოწმე არ იცის, რადგან ის მოისმინა მხოლოდ ფრაგმენტები. მაგრამ ის იცის, რომ მას შემდეგ პავლე გილაშვილი შეიცვალა, ის გახდა უფრო დახურული, უფრო ეჭვიანი, უფრო შეშინებული. ელენა გილაშვილის დღიურში არის ჩანაწერი იმ დღიდან, რომელიც აღწერს იმავე შეხვედრას. დღეს პავლეს ეწვია ქალი მთებიდან. მე არ ვიცი რა უთხრა მან, მაგრამ პავლე დაბრუნდა შეცვლილი. ის ამბობდა რაღაცას იმის შესახებ, რომ ყველაფერი, რაც ის აშენა, იყო აშენებული ქვიშაზე, რომ ის მოვიდოდა დრო, როდესაც ყველაფერი ჩამოიშლებოდა. მე ვკითხე, რას გულისხმობდა ის. მან თქვა: ელენა, შენ იცი რა გავაკეთე? შენ იცი რა გადაწყვეტილებები მივიღე? შენ იცი რა ფასი გადავიხადე? და ახლა ეს ყველაფერი მოდის უკან ჩემთან. ეს ჩანაწერი, დაწერილი ერთი თვით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე, გვიჩვენებს, რომ ის იყო არა მხოლოდ შეშინებული, არამედ ასევე მონანიებული. ის იყო ადამიანი, რომელიც აღიარებდა, რომ მან გააკეთა რაღაცები, რომლებიც იყო არასწორი, რომ მან გადაიხადა ფასი, რომელიც იყო ძალიან მაღალი. მაგრამ რა იყო ეს ფასი? და რა იყო ის გადაწყვეტილებები, რომლებზეც ის საუბრობდა? ერთი ფოლკლორისტი, რომელიც სწავლობს ტრადიციულ რწმენებს კავკასიაში, ამბობს რაღაცას საინტერესოს იმ შეხვედრის შესახებ. კავკასიურ ტრადიციაში არსებობს რწმენა, რომ როდესაც ადამიანი აშენებს თავის ცხოვრებას სხვების ტკივილზე, როდესაც ის იღებს იმას, რაც არ ეკუთვნის მას, ეს ქმნის სისხლის ვალს, რომელიც უნდა გადახდილი იქნეს. ეს არ არის უბრალოდ მეტაფორა, ეს არის რწმენა, რომ სამყარო ინარჩუნებს ბალანსს და რომ ყოველი მოქმედება აქვს შედეგი. თუ ეს ქალი იყო ნამდვილი მხედველი, ის შეიძლება უთხრა პავლეს, რომ მისი სისხლის ვალი იყო მოსული გადახდის დრო.
ეს ინტერპრეტაცია, თუნდაც ის არის მხოლოდ ერთი შესაძლო ახსნა, რეზონირებს იმასთან, რასაც ჩვენ ვიცით პავლე გილაშვილის ბოლო დღეების შესახებ. ის იყო ადამიანი, რომელიც გრძნობდა, რომ რაღაც მოდიოდა, რაღაც, რისგანაც ის ვერ გაექცეოდა, რაღაც, რაც იყო გარდაუვალი. მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი დეტალი მოდის იმ მოწმისგან, რომელიც იყო იმ შეხვედრაზე. როდესაც ქალი ტოვებდა სახლს, ის გაჩერდა კარებთან და შემომხედა. ის თქვა რაღაც, რაც მე არასოდეს დამავიწყდება, უთხარ იმას, რომ წყალი იხსენებს. უთხარ იმას, რომ ოქრო არ იხსნის. უთხარ იმას, რომ ბოლოში ყველავალი გადაიხდება. მე არ გავიგე, რას გულისხმობდა ის, მაგრამ ეს სიტყვები მომეჩვენა როგორც წინასწარმეტყველება. ეს სიტყვები, წყალი იხსენებს, ოქრო არ იხსნის, ყველავალი გადაიხდება, ჟღერს როგორც კოდი, როგორც შეტყობინება, რომელიც იყო დაშიფრული. მაგრამ რას ნიშნავდა ეს კოდი? ერთი ინტერპრეტაცია შეიძლება იყოს, რომ წყალი მიუთითებდა წარსულზე, რომელიც არ ივიწყება, რომ ოქრო მიუთითებდა სიმდიდრეზე, რომელიც არ შეიძლება იყოს დაცვა, რომ ვალი მიუთითებდა იმ ფასზე, რომელიც უნდა გადახდილი იქნეს ყველა მოქმედებისთვის. დღეს, როდესაც ჩვენ ვაგროვებთ ამ ფრაგმენტებს, მოწმეთა ჩვენებებს, ელენას დღიურის ჩანაწერებს, ფოლკლორისტების ინტერპრეტაციებს, ჩვენ ვხედავთ სურათს ადამიანისა, რომელიც თავის ბოლო დღეებში მიმართა მისტიკას, ეძებდა პასუხებს იქ, სადაც რაციონალური სამყარო ვერ აძლევდა მათ. ეს არის სურათი არა ძლიერი ლიდერისა, არამედ შეშინებული, დაბნეული, მონანიებული ადამიანისა. მაგრამ რა იყო ამ შიშის, ამ დაბნეულობის, ამ მონანიების ნამდვილი მიზეზი? იყო ეს მხოლოდ პარანოია და მედიკამენტების გვერდითი ეფექტი, თუ იყო რაღაც უფრო ღრმა, რაღაც, რაც იყო დაკავშირებული მის წარსულთან, მის გადაწყვეტილებებთან, მის საიდუმლოებებთან. ეს კითხვები რჩება უპასუხოდ, რადგან ადამიანი, რომელსაც შეეძლო პასუხის გაცემა, წაიღო ეს პასუხები თავისთან ერთად. მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ძიებას, რადგან ჭეშმარიტება რამდენადაც მისტიკურიც არ უნდა იყოს ის, ყოველთვის ტოვებს კვალს. და ჩვენ ვაპირებთ იმ კვალის მიყოლებას, სადაც არ უნდა მიგვიყვანოს ის, თუნდაც ეს ნიშნავდეს შესვლას სამყაროში, სადაც რაციონალური და მისტიკური ერწყმის ერთმანეთს. რადგან ზოგჯერ ჭეშმარიტება არის არა მხოლოდ ფაქტებში, არამედ ასევე რწმენებში, შიშებში, წინასწარმეტყველებებში. რას ფიქრობთ თქვენ, იყო ეს ქალი ნამდვილი მხედველი, თუ ეს იყო მხოლოდ შემთხვევითობა, რომელიც დაემთხვა პავლე გილაშვილის პარანოიას? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი იმ 12 ადამიანიდან, რომლებმაც იცოდნენ ყველაფერი პავლე გილაშვილის შესახებ, ყოველი სამედიცინო საიდუმლოება, ყოველი ევაკუაციის გეგმა, ყოველი ფარული გვირაბი თბილისის ქვეშ. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უნდა აირჩიოთ, შეინარჩუნოთ თქვენი ერთგულება, ან გადაარჩინოთ თქვენი სიცოცხლე. 1988 წლის თებერვალში ეს ადამიანები გააკეთეს არჩევანი, რომელმაც შეცვალა საქართველოს ისტორია. რამ აიძულა ისინი ღალატის ჩადონ თავიანთ უზენაეს ხელმძღვანელს? ერთი ყოფილი უშიშროების ოფიცერი, რომელიც იყო ამ შიდაწრის წევრი და რომელიც დღეს საუბრობს პირველად, გვიამბობს, ჩვენ არ ვიყავით უბრალოდ თანამშრომლები, ჩვენ ვიყავით მოწმეები. ჩვენ ვიცოდით, სად იყო დამალული ფული, სად იყო საიდუმლო დოკუმენტები, ვინ იყო ნამდვილი ძალაუფლება პავლეს უკან. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ ვიცოდით, რა ხდებოდა იმ ადამიანებთან, ვინც ცდილობდა ლაპარაკს. ის იხსენებს ღამეს 1988 წლის იანვარში, როდესაც პავლე გილაშვილმა მოიწვია ის 12-ვე თავის საიდუმლო რეზიდენციაში, არაოფიციალურ ადგილას, არამედ ერთ-ერთი მაგარაკზე, რომლის არსებობა არ ჩანდა არც ერთ რუკაზე. ის იყო ღამე, როდესაც თოვდა ისე ძლიერად, რომ ძლივს ჩანდა გზა, გვიამბობს ეს ოფიცერი, რომელსაც დავარქმევთ დავითს. ჩვენ ყველანი მივედით ცალ-ცალკე, სხვადასხვა მანქანებით, სხვადასხვა მარშრუტებით. როდესაც შევედით შიგნით, პავლე იჯდა დიდ მაგიდასთან, მის წინ იყო 12 საქაღალდე, თითო ჩვენგანისთვის. ის არ მოგვესალმა, არ გთხოვა დაჯდომა. ის უბრალოდ თქვა, თქვენ ხართ ერთადერთი ადამიანები, რომლებსაც მე ვენდობი. მაგრამ ენდობა არ არის საკმარისი. მე მჭირდება გარანტია. შემდეგ ის გახსნა პირველი საქაღალდე და დაიწყო კითხვა, ფოტოები, დოკუმენტები, ჩანაწერები ჩვენი ოჯახების შესახებ, ჩვენი წარსულის შესახებ, ჩვენი საიდუმლოებების შესახებ. ყოველი საქაღალდე იყო სრული დოსიე იმის შესახებ, რაც შეეძლო გამოყენებულიყო ჩვენს წინააღმდეგ. დავითი იხსენებს, რომ როდესაც პავლე დაასრულა კითხვა, ის თქვა რაღაც, რაც გააშინა ყველას, ეს დოსიეები ინახება სამ სხვადასხვა ადგილას. თუ რამე მომხდება ჩემთან, ისინი გახდება საჯარო. თუ ვიღაც თქვენგანი ცდილობს ღალატს, ისინი გახდება საჯარო. ეს არის ჩვენი კონტრაქტი, თქვენი ერთგულება ჩემი დუმილის სანაცვლოდ. ეს სისტემა, რომელსაც დავითი უწოდებს ორმხრივ ტყვეობას, მუშაობდა წლების განმავლობაში. მაგრამ 1988 წლის დასაწყისში რაღაც შეიცვალა.
ჩვენ დავიწყეთ გაგება, რომ პავლე კარგავდა კონტროლს, ამბობს დავითი. ის იღებდა გადაწყვეტილებებს, რომლებიც არ ჰქონდა აზრი. ის ეჭვობდა ადამიანებს, რომლებიც იყვნენ ერთგული ათწლეულების განმავლობაში. ის საუბრობდა რაღაცებზე, რომლებიც არ არსებობდა, ჩრდილებზე, ხმებზე, შეთქმულებებზე. ჩვენ გავიგეთ, რომ ის იყო არა მხოლოდ პარანოიული, ის იყო საშიში. და როდესაც ძალაუფლება ხდება საშიში, ის ხდება მოსაშორებელი. დავითი არ ამბობს, ვინ იყო პირველი, ვინც ისაუბრა ღალატზე. მაგრამ ის ამბობს, რომ 1988 წლის თებერვლის ბოლოს იყო საიდუმლო შეხვედრა, არა ყველა 12-ის, არამედ მხოლოდ 5-ის. ჩვენ შევხვდით ერთ-ერთ იმ ადგილას, სადაც ჩვენ ვიცოდით, რომ არ იყო მოსმენის მოწყობილობები. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რაც უნდა გაკეთებულიყო. ჩვენ ვიცოდით, რომ თუ ჩვენ არაფერს გავაკეთებდით, პავლე ან გაგვანადგურებდა ჩვენ, ან გაანადგურებდა საკუთარ თავს და წაიღებდა ჩვენ თავისთან ერთად. მაგრამ რა იყო ის კონკრეტული მოვლენა, რომელმაც აიძულა ეს 5 ადამიანი მიიღონ გადაწყვეტილება? დავითი იხსენებს ინციდენტს 1988 წლის მარტის დასაწყისში. პავლემ მოიწვია ერთ-ერთი ჩვენგანი, კარგი ადამიანი, რომელიც მუშაობდა მასთან 20 წელი. ის დაადანაშაულა მას ღალატში, თქვა, რომ ის იყო ჯაშუში, რომ ის აწვდიდა ინფორმაციას მტრებს. არანაირი მტკიცებულება არ იყო, მხოლოდ პავლეს ეჭვი. ის ადამიანი გაიგზავნა, არა ციხეში, არა სასამართლოში, არამედ უბრალოდ გაქრა. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს შეიძლებოდა მოგვემართა ჩვენთვის. ჩვენ ვიცოდით, რომ პავლეს პარანოია იყო ისეთი ძლიერი, რომ ის შეიძლებოდა დაედანაშაულებინა ნებისმიერი ჩვენგანი ნებისმიერ დროს. ეს ინციდენტი იყო გადამწყვეტი წერტილი. ჩვენ გავიგეთ, რომ ჩვენ უნდა გვიარჩია, ან ჩვენ, ან ის. და ჩვენ ავირჩიეთ ჩვენ. დავითი არ ამბობს დეტალებს იმის შესახებ, როგორ მოხდა ღალატი. მაგრამ ის ამბობს, რომ ეს არ იყო ერთი მოქმედება, ეს იყო სერია მცირე ნაბიჯებისა, რომელთაგან თითოეული მიჰყავდა საბოლოო შედეგისკენ. პირველი ნაბიჯი იყო ინფორმაციის შეჩერება, ამბობს დავითი. ჩვენ დავიწყეთ არ მიეწოდებინა პავლეს სრული ინფორმაცია იმის შესახებ, რაც ხდებოდა გარეთ. ჩვენ ვუთხარით მას, რომ ყველაფერი იყო კონტროლის ქვეშ, როდესაც ფაქტობრივად ყველაფერი იხრძნებოდა. მეორე ნაბიჯი იყო მისი იზოლაცია. ჩვენ დავიწყეთ შეხვედრების გადადება, ვიზიტების გაუქმება, კონტაქტების შეზღუდვა. ჩვენ ვაქციეთ ის კუნძულად, ადამიანად, რომელიც იყო მოწყვეტილი რეალობისგან. მესამე ნაბიჯი იყო დოკუმენტების მომზადება. ჩვენ დავიწყეთ შეგროვება მტკიცებულებებისა, არა მტკიცებულებები მისი დანაშაულებისა, არამედ მტკიცებულებები მისი არაკომპეტენტურობისა, მისი მენტალური არასტაბილურობისა, მისი შეუძლებლობისა განაგრძოს მუშაობა. ეს დოკუმენტები, რომლებიც მომზადდა იმ კვირების განმავლობაში, არასოდეს გახდა საჯარო. მაგრამ დავითი ამბობს, რომ ისინი იყო საკმარისი იმისთვის, რომ გაემართლებინა ის, რაც მოხდა შემდეგ. ჩვენ არ ვაპირებდით მის მოკვლას, ამბობს დავითი. ჩვენ ვაპირებდით მის გადადგომას, ნაზად ღირსეულად ისე, რომ ის შეინარჩუნებდა თავის პრივილეგიებს და დაცვას. მაგრამ ბუნებამ გადაწყვიტა სხვაგვარად. რას გულისხმობს დავითი, როდესაც ამბობს, ბუნებამ გადაწყვიტა სხვაგვარად? ის არ აძლევს პირდაპირ პასუხს, მაგრამ ის ამბობს რაღაცას, რაც აჩენს კითხვებს. პავლეს ბოლო კვირები იყო ძალიან სტრესული. ის იღებდა ბევრ მედიკამენტს, ის არ იძინებდა, ის არ ჭამდა რეგულარულად. მისი ექიმი აფრთხილებდა მას, რომ ეს იყო საშიში, მაგრამ პავლე არ უსმენდა. და შემდეგ, ერთ დღეს, მისი გული უბრალოდ გაჩერდა. დავითი ჩერდება, შემდეგ ამატებს, ზოგიერთი ადამიანი შეიძლება იფიქროს, რომ ეს იყო ძალიან მოსახერხებელი დრო გულის შეტევისთვის. მაგრამ მე არ ვარ ექიმი. მე არ შემიძლია ვთქვა, რა მოხდა ნამდვილად. ეს სიტყვები, წარმოთქმული ფრთხილად და გაანგარიშებულად, ტოვებს ღია კითხვას, იყო პავლე გილაშვილის გარდაცვალება ნამდვილად ბუნებრივი, თუ იყო რაღაც სხვა? დავითი არ პასუხობს ამ კითხვას პირდაპირ, მაგრამ ის ამბობს, რაც მე ვიცი არის ის, რომ როდესაც პავლე გარდაიცვალა, ჩვენ ყველანი ვიგრძენით რაღაც, არა მხოლოდ ნაულიანება, არამედ ასევე შვება. ჩვენ ვიცოდით, რომ ჩვენ გადავრჩით. მაგრამ ღალატი არ დასრულდა პავლე გილაშვილის გარდაცვალებით. დავითი გვიამბობს, რომ მას შემდეგ იყო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, დოკუმენტების განადგურება. ჩვენ ვიცოდით, რომ პავლეს ჰქონდა დოსიეები ჩვენზე, ის დოსიეები, რომლებიც ის გვიჩვენა იმ ღამეს თოლში. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს დოსიეები იყო ინახული სამ ადგილას. და ჩვენ ვიცოდით, სად იყო ეს ადგილები. ის არ ამბობს, როგორ მოიპოვეს ისინი ეს ინფორმაცია, მაგრამ ის ამბობს, რომ პავლეს გარდაცვალებიდან 2 დღის შემდეგ ყველა 3 დოსიე გაქრა.
ჩვენ დავრწმუნდით, რომ არაფერი დარჩა, არანაირი ფოტო, არანაირი დოკუმენტი, არანაირი ჩანაწერი. ჩვენ დავწვით ყველაფერი. ეს განადგურება დოკუმენტებისა იყო საბოლოო აქტი ღალატისა, არა მხოლოდ პავლე გილაშვილის მიმართ, არამედ ასევე ისტორიის მიმართ. რადგან იმ დოსიეებში, როგორც დავითი ამბობს, იყო ინფორმაცია, რომელიც შეიძლებოდა ხსნიდა ბევრ საიდუმლოებას, არა მხოლოდ იმ 12 ადამიანის შესახებ, არამედ ასევე მთელი სისტემის შესახებ, რომელშიც ისინი მუშაობდნენ. დღეს 30-ზე მეტი წლის შემდეგ დავითი ამბობს, რომ ის არინანებს იმას, რაც გააკეთა. ჩვენ გავაკეთეთ ის, რაც საჭირო იყო გადარჩენისთვის. პავლე გილაშვილი იყო ადამიანი, რომელიც გახდა საშიში საკუთარი თავისთვის, საშიში ჩვენთვის, საშიში ყველასთვის, ვინც იყო მის გარშემო. ჩვენ არ ვიყავით გმირები, ჩვენ ვიყავით გადარჩენილები. მაგრამ ის ასევე ამბობს რაღაცას, რაც გვიჩვენებს, რომ ღალატი ტოვებს კვალს. ზოგჯერ ღამით მე ვფიქრობ იმ ღამეზე თოვლში, როდესაც პავლემ გვიჩვენა ის დოსიეები. მე ვიხსენებ მის სახეს, არა გაბრაზებულს, არა საშიშს, არამედ შეშინებულს. ის იყო ადამიანი, რომელიც იცოდა, რომ ის იყო მარტო, რომ ის ვერ ენდობოდა არავის, რომ ის იყო ტყვე საკუთარი ძალაუფლებისა. და ჩვენ, ადამიანები, რომლებსაც ის ენდობოდა ყველაზე მეტად, ჩვენ ვიყავით ის, ვინც მას ღალატი ჩავუდინეთ. დავითის ხმა კანკალებს, როდესაც ის ამბობს ამას. ეს არის ფასი ძალაუფლებისა, ის აკეთებს შენ ტყვეს და ის აკეთებს ყველას შენს გარშემო პოტენციურ მოღალატეს. და ბოლოში ყველა ღალატი ხდება. რას ფიქრობთ თქვენ, იყო ეს ღალატი გამართლებული, თუ ეს იყო უბრალოდ კიდევ ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ ძალაუფლება კორუმპირებს ყველას, ვინც ეხება მას. საქართველოს სახელმწიფო არქივის სარდაფში იმ ადგილას, სადაც ტემპერატურა მუდმივად ინარჩუნებს 16 გრადუსს და ტენიანობა კონტროლდება სპეციალური სისტემებით, ინახება ხუთები დოკუმენტებით, რომლებიც არასოდეს უნდა არსებულიყო. ეს არის არქივი, რომელსაც უწოდებენ სპეციალურ ფონდს, კოლექცია დოკუმენტებისა, რომლებიც იყო დახურული საზოგადოებისთვის 10 წლეულების განმავლობაში და რომლებიც დღესაც ხელმისაწვდომია მხოლოდ სპეციალური ნებართვით. ერთ-ერთ ამ ყუთში, მონიშნული კოდით V0544 ინახება დოსიეები, რომლებიც ეხება პავლე გილაშვილს, არაოფიციალური ბიოგრაფია, არასაჯარო გამოსვლები, არამედ საიდუმლო ანგარიშები, რომლებიც აღწერს მის ნამდვილ ჯანმრთელობას, მის ნამდვილ ფინანსურ მდგომარეობას, მის ნამდვილ ძალაუფლებას. ერთი არქივისტი, რომელსაც აქვს წვდომა ამ დოკუმენტებზე და რომელიც ითხოვს ანონიმურობას, გვიამბობს, როდესაც მე პირველად გავხსენი ეს ყუთი, მე ვიფიქრე, რომ ეს იყო შეცდომა. დოკუმენტები, რომლებიც იყო იქ, იყო ისეთი საიდუმლო, ისეთი შემაშფოთებელი, რომ მე ვერ დავიჯერე, რომ ისინი იყო ნამდვილი. რა არის იმ დოკუმენტებში? არქივისტი აჩვენებს ჩვენ რამდენიმე მათგანს, ფრთხილად, ხელთათმანებით, თითქოს ისინი არიან რაღაც საშიში. პირველი დოკუმენტი არის სამედიცინო ანგარიში 1983 წლიდან დაწერილი პავლე გილაშვილის პირადი ექიმის მიერ. პაციენტი აჩვენებს პროგრესულ გაუარესებას როგორც ფიზიკურ, ისე მენტალურ ჯანმრთელობაში. გულის პრობლემები, რომლებიც დაიწყო 1970-იან წლებში, ახლა არის ქრონიკული და მოითხოვს მუდმივ მედიკაციას. უფრო შემაშფოთებელია მენტალური მდგომარეობა, პაციენტი აჩვენებს ნიშნებს პარანოიული აშლილობისა, ჰალუცინაციებს, დეპრესიას. რეკომენდებულია დაუყოვნებლივ ფსიქიატრიული კონსულტაცია და შესაძლოა ჰოსპიტალიზაცია. თუმცა პაციენტი კატეგორიულად უარს ამბობს ნებისმიერ ფსიქიატრიულ ჩარევაზე. ეს დოკუმენტი, დაწერილი 1 წლით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე, გვიჩვენებს, რომ მისი მდგომარეობა იყო ბევრად უარესი, ვიდრე ოფიციალურად აღიარებული იყო. მაგრამ რატომ ეს ინფორმაცია იყო დამალული? არქივისტი ამბობს, რადგან თუ ეს ინფორმაცია გახდებოდა საჯარო, ეს ნიშნავდა, რომ საქართველოს ფორმალური ხელმძღვანელი იყო ადამიანი, რომელიც არ იყო შესაბამისი თავისი პოზიციისთვის. მეორე დოკუმენტი არის ფინანსური ანგარიში, რომელიც აღწერს პავლე გილაშვილის პირად აქტივებს. სია მოიცავს 3 აგარაკი აფხაზეთში, 2 ბინა თბილისში, 1 ბინა მოსკოვში, ანგარიშები 2 საბჭოთა ბანკში და ყველაზე საინტერესო, ანგარიში 1 უცხოურ ბანკში, რომლის სახელი არის დაშიფრული როგორც ბანკი ეს. ფინანსური ექსპერტი, რომელმაც გაანალიზა ეს დოკუმენტი, ამბობს, თუ ეს ციფრები არის ზუსტი, პავლე გილაშვილის პირადი სიმდიდრე იყო დაახლოებით 200.000 მანეთი, ეს არის თანხა, რომელიც აღემატებოდა 20 წლის ხელფას ჩვეულებრივი მუშისთვის. მაგრამ უფრო საინტერესოა უცხოური ანგარიში. თუ ბანკი ეს არის ის, რასაც მე ვფიქრობ, შვეიცარიული ბანკი, მაშინ ეს ნიშნავს, რომ პავლე გილაშვილს ჰქონდა ფული გარეთ საბჭოთა კავშირისა, რაც იყო არა მხოლოდ უკანონო, არამედ ასევე ღალატი.
ეს დოკუმენტი, თუ ის არის ნამდვილი, ხსნის, რატომ პავლე გილაშვილი იყო ისეთი შეშფოთებული თავის ბოლო თვეებში. ის იცოდა, რომ თუ ეს ინფორმაცია გამოვიდოდა, ის არ იქნებოდა უბრალოდ გათავისუფლებული, ის იქნებოდა დასჯილი. მესამე დოკუმენტი არის ანგარიში უშიშროების სამსახურიდან, რომელიც აღწერს სპეციალურ ოპერაციებს, რომლებშიც პავლე გილაშვილი იყო ჩართული. ეს ოპერაციები მოიცავს დაკვირვებას პოლიტიკურ ოპონენტებზე, ინფორმაციის შეგროვებას უცხოელ დიპლომატებზე და ყველაზე შემაშფოთებელი სპეციალურ ღონისძიებებს იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც ითვლებოდნენ საფრთხეს სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის. ეს ფორმულირება სპეციალური ღონისძიებები არის ევფემიზმი, რომელიც საბჭოთა სისტემაში გამოიყენებოდა აღსაწერად ყველაფრისა დაკავებიდან გადასახლებამდე, ხოლო ზოგიერთ შემთხვევაში თუნდაც უფრო მკაცრი ზომებისა. ერთი ისტორიკოსი, რომელიც სწავლობს საბჭოთა რეპრესიებს, ამბობს, როდესაც თქვენ ხედავთ ფრაზას სპეციალური ღონისძიებები საბჭოთა დოკუმენტში, თქვენ იცით, რომ რაღაც ცუდი მოხდა. ეს არის კოდი, რომელიც გამოიყენებოდა დამალვისთვის იმისა, რაც არ უნდა ყოფილიყო დამალული. მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი დოკუმენტი არის ის, რომელიც აღწერს პროტოკოლს ევაკუაციისა გეგმას, რომელიც იყო შემუშავებული იმ შემთხვევისთვის, თუ პავლე გილაშვილს დასჭირდებოდა სწრაფი გაქცევა საქართველოდან. ეს გეგმა მოიცავს 3 მარშრუტს ევაკუაციისთვის, 1 საჰაერო, 2 სახმელეთო, 3 საიდუმლო ადგილას, სადაც ის შეიძლებოდა დამალულიყო და ყველაზე საინტერესო სიას ადამიანებისა, რომლებიც უნდა ევაკუირებულიყვნენ მასთან ერთად. ეს სია მოიცავს 12 სახელს, იმავე 12 ადამიანს, რომლებზეც დავითი საუბრობდა, იმავე 12 ადამიანს, რომლებმაც ბოლოს ღალატი ჩაუდინეს მას. არქივისტი ამბობს, ეს დოკუმენტი გვიჩვენებს, რომ პავლე გილაშვილი ემზადებოდა ყველაფრისთვის. ის ჰქონდა გეგმა თითოეული შესაძლო სცენარისთვის. მაგრამ რაც ის არ ჰქონდა, ეს იყო გეგმა იმ სცენარისთვის, რომელიც ნამდვილად მოხდა, ღალატი იმ ადამიანების მიერ, რომლებსაც ის ენდობოდა ყველაზე მეტად. ეს დოკუმენტები, სამედიცინო ანგარიშები, ფინანსური ჩანაწერები, უშიშროების ოპერაციები, ევაკუაციის გეგმები, ქმნიან სურათს ადამიანისა, რომელიც ცხოვრობდა მუდმივ ზადყოფნაში, მუდმივ შიშში, მუდმივ ფხიზლობაში. მაგრამ ისინი ასევე ქმნიან სურათს სისტემისა, რომელიც აძლევდა ასეთ ადამიანებს უზარმაზარ ძალაუფლებას და უზარმაზარ პრივილეგიებს, მაგრამ ასევე აძლევდა მათ უზარმაზარ პასუხისმგებლობას და უზარმაზარ რისკს. არქივისტი ამბობს, როდესაც მე ვკითხულობ ამ დოკუმენტებს, მე ვხედავ არა მხოლოდ ერთი ადამიანის ისტორიას, არამედ მთელი სისტემის ისტორიას, სისტემისა, რომელიც იყო აშენებული საიდუმლოებებზე, შიშზე, კონტროლზე. და ეს სისტემა, რამდენადაც ძლიერიც არ იყო ის, ჰქონდა ერთი ფუნდამენტური სისუსტე, ის იყო დამოკიდებული ადამიანებზე და ადამიანები ყოველთვის არიან არასანდო. მაგრამ რატომ ეს დოკუმენტები იყო შენახული? რატომ ისინი არ განადგურდა როგორც ბევრი სხვა საიდუმლო დოკუმენტი? არქივისტი ფიქრობს, რომ ეს იყო განზრახ გადაწყვეტილება. ვიღაც შესაძლოა ერთ-ერთი იმ 12 ადამიანიდან, შესაძლოა ვიღაც სხვა გადაწყვიტა, რომ ეს დოკუმენტები უნდა შენახულიყო. არა იმისთვის, რომ გახდეს საჯარო და უყოვნებლივ, არამედ იმისთვის, რომ გახდეს საჯარო ერთ დღეს, როდესაც დრო იქნება სწორი. ეს არის ერთგვარი დაზღვევა იმის წინააღმდეგ, რომ ისტორია დაივიწყებს, რომ ჭეშმარიტება დაიკარგება. ეს ახსნის, რატომ ჩვენ დღეს შეგვიძლია წავიკითხოთ ეს დოკუმენტები, რატომ ჩვენ შეგვიძლია ვიცოდეთ ის, რაც იყო დამალული 10 წლეულების განმავლობაში. მაგრამ ეს ასევე აჩენს კითხვას, რამდენი სხვა დოკუმენტი არსებობს, რომლებიც ჯერ კიდევ არის დამალული, რომლებიც ჯერ კიდევ ელოდება თავიანთ დროს. არქივისტი გვიჩვენებს კიდევ ერთ დოკუმენტს, ბოლო დოკუმენტს იმ ყუთში. ეს არის წერილი, დაწერილი ხელით, ქართულად ქაღალდზე, რომელიც არის ყვითელი დროის გამო. წერილი არ არის ხელმოწერილი, მაგრამ ხელწერა ჰგავს პავლე გილაშვილის ხელწერას. წერილი ამბობს, თუ ვიღაც კითხულობს ამას, ეს ნიშნავს, რომ მე აღარ ვარ. ეს ნიშნავს, რომ ის, რაც მე ვეშინოდა, მოხდა. მე ვიცი, რომ ბევრი ადამიანი იფიქრებს, რომ მე ვიყავი ძლიერი, რომ მე ვიყავი ძალაუფლებიანი, რომ მე ვაკონტროლებდი ყველაფერს. მაგრამ ჭეშმარიტება არის ის, რომ მე ვიყავი ტყვე სისტემისა, რომელიც მე თავად დავეხმარე აშენებაში, ტყვე საიდუმლოებებისა, რომლებიც მე ვინახავდი, ტყვე შიშისა, რომელიც მე უგრძნობდი ყოველ დღე. თუ არსებობს გაკვეთილი ჩემი ცხოვრებიდან, ეს არის ის, ძალაუფლება არ არის თავისუფლება. ძალაუფლება არის ციხე. და რაც უფრო მეტი ძალაუფლება გაქვს, მით უფრო დიდია ციხე. ეს წერილი, თუ ის ნამდვილად დაწერილია პავლე გილაშვილის მიერ, არის მისი ბოლო სიტყვები, არა საჯარო გამოსვლა, არა ოფიციალური განცხადება, არამედ პირადი აღიარება, დაწერილი ადამიანის მიერ, რომელიც იცოდა, რომ მისი დრო იყო ამოწურული. დღეს, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ამ დოკუმენტებს, ჩვენ ვხედავთ არა მხოლოდ ერთი ადამიანის ისტორიას,
არამედ ისტორიას მთელი ეპოქისა, როდესაც ძალაუფლება იყო აბსოლუტური, როდესაც საიდუმლოებები იყო ვალუტა, როდესაც ღალატი იყო გადარჩენის ინსტრუმენტი. ეს არის ისტორია, რომელიც არ დასრულდა პავლე გილაშვილის გარდაცვალებით, ის გაგრძელდა, ტრანსფორმირდა, მოერგო ახალ რეალობას. რადგან სისტემა, რომელშიც ის ცხოვრობდა, არ გაქრა, ის უბრალოდ შეიცვალა თავისი სახე. და დოკუმენტები, რომლებიც ინახება იმ სარდაფში, არის არა მხოლოდ ისტორიული ჩანაწერები, ისინი არის გაფრთხილება იმის შესახებ, რაც ხდება, როდესაც ძალაუფლება ხდება უკონტროლო, როდესაც საიდუმლოებები ხდება ნორმა, როდესაც ღალატი ხდება გადარჩენის ერთადერთი გზა. რას ფიქრობთ თქვენ, უნდა ყველა ეს დოკუმენტი გახდეს საჯარო, თუ ზოგიერთი საიდუმლოება უნდა დარჩეს დამალული სამუდამოდ? პირველად 25 წელიწადში ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელი იყო პავლე გილაშვილის პირად უსაფრთხოებაზე, თანახმა გახდა ისაუბროს კამერების წინაშე. ის, რასაც ის გვიამბობს ბოლო კვირების შესახებ, შეცვლის ყველაფერს, რასაც ფიქრობთ, რომ იცით. პირადი საუბრებიდან ნიკოლოსსა და ელენას შორის სასოწარკვეთილ გაქცევის გეგმებამდე იმ მომენტამდე, როდესაც მათ გაიგეს, რომ ყველაფერი დასრულდა. ექსკლუზიური ჩვენება, რომელიც დაგიტოვებთ სუნთქვის გარეშე. ეს ადამიანი, რომელსაც დავარქმევთ გიორგის იხსენებს ღამეს 1984 წლის სექტემბრის ბოლოს, 2 კვირით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე. პავლემ დამირეკა შუაღამისას. მისი ხმა იყო განსხვავებული, არა გაბრაზებული, არა შეშფოთებული, არამედ დაღლილი. ის თქვა, გიორგი, მე მჭირდება შენი დახმარება რაღაცაში, რაც არავის უთხოვია. როდესაც მივედი მის სახლში, ის იჯდა თავის კაბინეტში, გარშემო იყო ყუთები დოკუმენტებით. ის თქვა, მე ვაპირებ წასვლას. არა პენსიაზე, წასვლას. და მე მჭირდება ვიცოდე, ვის შემიძლია წავიდე ჩემთან ერთად. გიორგი იხსენებს, რომ პავლე გილაშვილმა გამოიღო რუკა საქართველოსი და მონიშნა 3 წერტილი, 1 აფხაზეთში, 1 აჭარაში, 1 სვანეთში. ეს იყო ადგილები, სადაც ის ფიქრობდა, რომ შეეძლო დამალვა, თუ ყველაფერი წავიდოდა ცუდად. მაგრამ შემდეგ ის თქვა რაღაც, რაც მე გააშინა, მაგრამ მე ვიცი, რომ არ არსებობს ადგილი, სადაც მე შემიძლია დამალვა. რადგან ისინი, ვინც მინდა ჩემი დასრულება, არიან ყველგან. ისინი არიან ჩემს ოფისში, ჩემს სახლში, ჩემს თავში. გიორგი ამბობს, რომ ის ცდილობდა დაერწმუნებინა პავლე, რომ ეს იყო მხოლოდ პარანოია, მაგრამ პავლე არ უსმენდა. ის გამოიღო ერთი საქაღალდე და მიჩვენა ფოტოები ადამიანებისა, რომლებიც მუშაობდნენ მასთან. ყოველ ფოტოზე იყო წითელი ნიშანი. მე ვკითხე, რას ნიშნავდა ეს. ის თქვა, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც მე აღარ ვენდობი. და ეს არის თითქმის ყველა. იმ ღამეს პავლე გილაშვილმა ასევე უთხრა გიორგის რაღაც, რაც ხსნის მის ბოლო გადაწყვეტილებებს. ის თქვა, გიორგი, მე გავაკეთე რაღაცები, რომლებიც იყო საჭირო იმ დროს, მაგრამ რომლებიც ახლა მაშინებს. მე ვიცი, რომ ერთ დღეს ყველაფერი გამოვა. და როდესაც ეს მოხდება, მე მინდა, რომ ჩემი ოჯახი იყოს დაცული. ელენა გილაშვილის როლი იმ ბოლო კვირებში იყო უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ბევრმა იცის. გიორგი იხსენებს საუბარს, რომელიც მან მოისმინა ერთ დღეს, როდესაც ის იყო პავლეს კაბინეტის გარეთ. ელენა ამბობდა, პავლე, შენ უნდა შეწყვიტო ეს. შენ უნდა დატოვო ყველაფერი და წახვიდე. ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ სადმე, სადაც არავინ იცნობს ჩვენ, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ახლიდან. პავლემ უპასუხა, ელენა, შენ არ გესმის. არ არსებობს ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ახლიდან. ჩვენი წარსული მოდის ჩვენთან ერთად, სადაც არ უნდა წავიდეთ. ეს საუბარი, რომელიც მოხდა 2 კვირით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე, გვიჩვენებს, რომ ელენა ცდილობდა გადაარჩინა თავისი ქმარი, მაგრამ პავლე უკვე იყო დარწმუნებული, რომ გადარჩენა იყო შეუძლებელი. გიორგი ასევე იხსენებს, რომ ელენა იყო ერთადერთი ადამიანი, რომელსაც პავლე ჯერ კიდევ ენდობოდა სრულიად. როდესაც ყველა სხვა გახდა ეჭვიანობის ობიექტი, ელენა დარჩა მისი ერთადერთი მხარდამჭერი. მაგრამ თუნდაც ის ვერ შეეძლო დაეხმარა მას იმ დემონების წინააღმდეგ, რომლებიც ის ებრძოდა თავის თავში. ბოლო დღეები იყო განსაკუთრებით რთული. გიორგი იხსენებს, რომ პავლე გილაშვილი ატარებდა უმეტეს დროს თავის კაბინეტში, დოკუმენტების წვაში. ის წვავდა ყველაფერს, წერილებს, ფოტოებს, ფინანსურ ჩანაწერებს, პირად ჩანაწერებს. როდესაც მე ვკითხე, რატომ ის აკეთებდა ამას, ის თქვა, რადგან ზოგიერთი საიდუმლოება უნდა წავიდეს ჩემთან ერთად. თუ ისინი დარჩება, ისინი დააზიანებენ ადამიანებს, რომლებსაც მე მიყვარს. მაგრამ არა ყველა დოკუმენტი დაიცვა. გიორგი იხსენებს, რომ პავლემ გადასცა მას ერთი დალუქული კონვერტი და უთხრა, ეს კონვერტი უნდა გადაეცეს ელენას, თუ რამე მომხდება ჩემთან.
არავის სხვას, მხოლოდ ელენას. გიორგი არ იცის რა იყო იმ კონვერტში, რადგან ის გადასცა ის ელენას პავლეს გარდაცვალების შემდეგ და ელენამ არასოდეს უთხრა მას, რა იყო შიგნით. მაგრამ ის იხსენებს ელენას რეაქციას, როდესაც ის გახსნა კონვერტს. ის წაიკითხა რაღაც და მისი სახე გახდა თეთრი. შემდეგ ის დაცვა ქაღალდი იქვე ჩემს თვალწინ და თქვა, ეს არასოდეს უნდა ყოფილიყო დაწერილი. ბოლო ღამე 1984 წლის 1 ოქტომბერს იყო განსაკუთრებით შემაშფოთებელი. გიორგი იყო დეჟურაზე იმ ღამეს და იხსენებს, რომ პავლე გილაშვილი ვერ იძინებდა. ის დადიოდა თავის კაბინეტში, უყურებდა ფანჯარას, საუბრობდა საკუთარ თავთან. მე გავიგონე, როგორ ის ამბობდა, ისინი მოდიან. მე ვიცი, რომ ისინი მოდიან. მე შევედი და ვკითხე, ვინ მოდიოდა. ის შემომხედა და თქვა, ყველა. ყველა, ვისაც მე ავნე. ყველა, ვინც მინდა შური. გიორგი ცდილობდა დაერწმუნებინა პავლე, რომ დაეძინა, მაგრამ პავლე უარს ამბობდა. ის თქვა, რომ თუ ის დაიძინებდა, ის აღარ გამოიღვიძებდა. მე ვიფიქრე, რომ ეს იყო მხოლოდ პარანოია. მაგრამ ახლა, როდესაც ვფიქრობ უკან, მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა ის იცოდა რაღაც, რასაც მე არ ვიცოდი. დილის 6 საათისას გიორგი მიპოვა პავლე გილაშვილი მისივე კაბინეტში, უძრავი. ის იჯდა თავის სავარძელში, თვალები ღია, თითქოს ის უყურებდა რაღაცას. მაგრამ ის აღარ სუნთქავდა. გიორგი დაუყოვნებლივ დარეკა ექიმს, მაგრამ იყო უკვე გვიან. ოფიციალური მიზეზი იყო გულის შეტევა. მაგრამ გიორგი დღემდე ფიქრობს, რომ იყო რაღაც სხვა. არა იმიტომ, რომ ვიღაც მოკლა ის, არამედ იმიტომ, რომ ის თავად მოკლა საკუთარი თავი. არა ფიზიკურად, არამედ მენტალურად. ის უბრალოდ დანებდა. დღეს 35 წლის შემდეგ გიორგი ამბობს, რომ ის ხშირად ფიქრობს იმ ბოლო საუბარზე პავლესთან. ის თქვა რაღაც, რაც მე არასოდეს დამავიწყდება. გიორგი, როდესაც მე წავალ, ადამიანები იტყვიან ბევრ რამეს ჩემზე. ზოგი იტყვის, რომ მე ვიყავი გმირი, ზოგი იტყვის, რომ მე ვიყავი ავაზაკი. მაგრამ ჭეშმარიტება არის ის, რომ მე ვიყავი უბრალოდ ადამიანი, რომელმაც გააკეთა არჩევანები, რომელიც ფიქრობდა, რომ იყო სწორი იმ დროს, მაგრამ რომელიც ახლა არ არის დარწმუნებული. ეს სიტყვები, წარმოთქმული ადამიანის მიერ, რომელიც იცოდა, რომ მისი დრო იყო ამოწურული, არის შესაძლოა ყველაზე ჭეშმარიტი რამ, რაც პავლე გილაშვილმა ოდესმე თქვა. რადგან ის არ იყო არც გმირი, არც ავაზაკი, ის იყო ადამიანი, რომელიც იყო თქვა სისტემისა, რომელშიც ის ცხოვრობდა, თქვა არჩევანებისა, რომლებიც ის გააკეთა, თქვა საიდუმლოებებისა, რომლებიც ის ინახავდა. რას ფიქრობთ თქვენ, იყო პავლე გილაშვილის ცხოვრება ტრაგედია თუ გაფრთხილება? წარმოიდგინეთ ვალიზას სავსე ოქროს ჯოხებითა და დოლარებით, ჩატვირთული სასტრაფოდ საიდუმლო თვითმფრინავში 1988 წლის თებერვლის ღამეს. იმ თვითმფრინავის პილოტი ცოცხალია დღესაც და ამტკიცებს, რომ ტვირთი მივიდა შვეიცარიაში. მაგრამ ოფიციალურ აქტებში ეს სიმდიდრე არ არსებობს. რამდენი ტონა ოქრო გაქრა ქვეყნის რეზერვებიდან იმ ღამეს? და ვინ ფლობს დღეს კოდებს დიქტატორის საიდუმლო ანგარიშებიდან? ერთი ყოფილი ფინანსური მრჩეველი, რომელიც მუშაობდა პავლე გილაშვილთან 1990-იან წლებში და რომელიც დღეს საუბრობს პირველად, გვიამბობს რაღაცას, რაც შეცვლის ყველაფერს, რასაც ფიქრობთ, რომ იცით მის ფინანსურ საქმიანობაზე. ეს ადამიანი, რომელსაც დავარქმევთ ალექსანდრეს, იხსენებს შეხვედრას 1988 წლის იანვარში, როდესაც პავლემ მოითხოვა მისგან დახმარება სპეციალურ ოპერაციაში. ის თქვა, რომ მას სჭირდებოდა გადაეტანა გარკვეული თანხები საქართველოდან გარეთ, არა ოფიციალურად, არამედ საიდუმლოდ. მე ვკითხე, რატომ? ის თქვა, რადგან ერთ დღეს ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს და მე მჭირდება გარანტია, რომ ჩემი ოჯახი იქნება დაცული. ალექსანდრე აღწერს, როგორ მოხდა ეს ოპერაცია. ჩვენ გამოვიყენეთ სისტემა, რომელიც იყო ცნობილი როგორც ვაჭრობა ხელოვნებით. ოფიციალურად ჩვენ მყიდულობდით და ვყიდდით ძვირფას ნივთებს, ანტიკვარიატს, ნახატებს, ძვირფას ქვებს. მაგრამ ფაქტობრივად ეს იყო გზა ფულის გადატანისა. ერთი ნახატი, რომელიც ოფიციალურად ღირდა 10,000 მონეტს, ფაქტობრივად ღირდა $100,000. სხვაობა მიდიოდა საიდუმლო ანგარიშებზე. ალექსანდრე ამბობს, რომ ამ სისტემის საშუალებით პავლე გილაშვილმა გადაიტანა დაახლოებით $2 მილიონი, თანხა, რომელიც იმ დროს იყო უზარმაზარი. ეს იყო არა მხოლოდ მისი პირადი ფული, ეს იყო ასევე ფული, რომელიც ეკუთვნოდა სხვა ადამიანებს, რომლებიც ენდობოდნენ მას, რომ ის დაიცავდა მათ ინტერესებს. მაგრამ რა მოხდა ამ ფულთან პავლეს გარდაცვალების შემდეგ?
ალექსანდრე ამბობს, რომ ის არ იცის ზუსტად, მაგრამ ის ფიქრობს, რომ ის დარჩა იმ საიდუმლო ანგარიშებზე, ხელმისაწვდომი მხოლოდ იმათთვის, ვინც იცოდა კოდები. მაგრამ ყველაზე საინტერესო არ არის თავად ფული, არამედ ის, რისთვის იყო ის განკუთვნილი. ალექსანდრე იხსენებს საუბარს, რომელიც ჰქონდა პავლესთან 1988 წლის მარტში. მე ვკითხე მას, რატომ ის აკეთებდა ამას. რატომ ის რისკავდა ყველაფერს ამ ფულის გადასატანად. ის თქვა, ალექსანდრე, მე ვიცი, რომ ერთ დღეს ყველაფერი ჩამოიშლება. და როდესაც ეს მოხდება, ადამიანები, რომლებიც დღეს არიან ძალაუფლებაში, იქნებიან დევნილები. მე მინდა, რომ ჩემი ოჯახი იყოს დაცული, რომ მათ ჰქონდეთ რესურსები დასაწყებად ახალი ცხოვრების. ეს სიტყვები გვიჩვენებენ, რომ პავლე გილაშვილი არ იყო უბრალოდ კორუმპირებული ოფიციალი, რომელიც ინახავდა ფულს პირადი გამდიდრებისთვის, ის იყო ადამიანი, რომელიც ემზადებოდა მომავლისთვის, რომელიც ისხედავდა როგორც გარდაუვალს. მაგრამ ეს მომავალი არასოდეს მოვიდა მისთვის, ის გარდაიცვალა ადრე, ვიდრე შეეძლო გამოეყენებინა ის რესურსები, რომლებიც ის დააგროვა. ალექსანდრე ასევე იხსენებს ინციდენტს, რომელიც მოხდა რამდენიმე კვირით ადრე პავლეს გარდაცვალებამდე. ერთ დღეს პავლემ დამირეკა და თქვა, რომ მას სჭირდებოდა ჩემი დახმარება კიდევ ერთ ოპერაციაში. როდესაც მივედი მის ოფისში, ის მიჩვენა დოკუმენტები, ფინანსური ანგარიშები, რომლებიც აჩვენებდა, რომ ვიღაც ცდილობდა წვდომას მის საიდუმლო ანგარიშებზე. ის თქვა, ვიღაც იცის. ვიღაც ცდილობს მოპარვას ჩემი ფულის. მე ვკითხე, ვინ შეიძლებოდა იყოს. ის თქვა, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი, ვიღაც ჩემი გუნდიდან, ვიღაც უშიშროებიდან, ვიღაც გარედან. მაგრამ ვინც არ უნდა იყოს, ისინი იციან ძალიან ბევრი. ეს ინციდენტი, რომელიც არასოდეს მოხდა ოფიციალურ ანგარიშებში, გვიჩვენებს, რომ პავლე გილაშვილის პარანოია იყო არა მხოლოდ მენტალური პრობლემა, ის იყო რეაქცია რეალურ საფრთხეზე. ვიღაც ნამდვილად ცდილობდა წვდომას მის რესურსებზე და ეს ვიღაც იყო ახლოს მასთან. ალექსანდრე ამბობს, რომ პავლეს გარდაცვალების შემდეგ ის ცდილობდა გაერკვია, რა მოხდა იმ საიდუმლო ანგარიშებთან. მე დავუკავშირდი ბანკს შვეიცარიაში, სადაც იყო ძირითადი ანგარიში. მათ მითხრეს, რომ ანგარიში იყო დახურული, არა პავლეს გარდაცვალების შემდეგ, არამედ 2 კვირით ადრე. ვიღაცამ, ვინც იცოდა კოდები, გადაიტანა ყველა ფული სხვა ანგარიშზე და დახურა ძველი ანგარიში. ვინ იყო ეს ვიღაც? ალექსანდრე ფიქრობს, რომ ეს შეიძლებოდა იყოს ერთ-ერთი იმ 12 ადამიანიდან, რომლებიც იყვნენ პავლეს შიდა წრეში. მხოლოდ ისინი იცოდნენ საკმარისი ინფორმაცია, რომ მიეღწიათ იმ ანგარიშებისთვის. და მხოლოდ ისინი ჰქონდათ мотиваცია ამის გაკეთებისთვის, რადგან ისინი იციან, რომ როდესაც პავლე გარდაიცვლებოდა, ყველაფერი გამოვიდოდა ზედაპირზე. ეს თეორია, თუ ის არის სწორი, ნიშნავს, რომ ღალატი დაიწყო არა პავლეს გარდაცვალების შემდეგ, არამედ ადრე, როდესაც ის ჯერ კიდევ იყო ცოცხალი, მაგრამ უკვე იყო სუსტი. დღეს, 25 წლის შემდეგ, ალექსანდრე ამბობს, რომ ის ხშირად ფიქრობს იმ ფულზე, რომელიც გაქრა. $2 მილიონი, ეს არის თანხა, რომელიც შეიძლებოდა შეეცვალა ბევრი ადამიანის ცხოვრება. მაგრამ სადაც არ უნდა იყოს ის ახლა, ის არ ეხმარება არავის. ის უბრალოდ არის სადღაც საიდუმლო ანგარიშზე, ხელმისაწვდომი მხოლოდ იმათთვის, ვინც იცის კოდები. ის ასევე ამბობს რაღაცას, რაც აჩენს კითხვას, ზოგჯერ მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა ეს ფული იყო წყევლა, რომელიც მოჰყვა პავლეს მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში და რომელიც ბოლოს მოკლა ის. რადგან როდესაც თქვენ აგროვებთ სიმდიდრეს, რომელიც არ ეკუთვნის თქვენ, როდესაც თქვენ ინახავთ საიდუმლოებებს, რომლებიც შეიძლება განადგურდეს ადამიანები, თქვენ ქმნით ვალს, რომელიც ერთ დღეს უნდა გადახდილი იქნეს. ეს სიტყვები რეზონირებს იმასთან, რასაც იმ მხედველმა ქალმა უთხრა პავლეს, ყველა ვალი გადაიხდება. რას ფიქრობთ თქვენ, სად არის ეს ფული დღეს და ვინ იყენებს მას? 1984 წლის 1 ოქტომბერს, როდესაც პავლე გილაშვილის გული გაჩერდა მის კაბინეტში თბილისში, დასრულდა ერთი ეპოქა და დაიწყო სხვა. მაგრამ რა მოხდა მას შემდეგ? როგორ შეიცვალა საქართველო? რა იყო იმ ადამიანების ბედი, რომლებიც იყვნენ მის გარშემო? და ყველაზე მნიშვნელოვანი, რა საიდუმლოებები დარჩა დამალული, რომლებიც ჯერ კიდევ ელოდება თავიანთ დროს. პავლე გილაშვილის გარდაცვალების შემდეგ საქართველო შევიდა ახალ ეტაპში, როდესაც ძველი სისტემა ნელ-ნელა იხრწნებოდა და ახალი სისტემა ნელ-ნელა იშენებოდა. ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ ძალაუფლებაში პავლეს დროს, ნელ-ნელა კარგავდნენ თავიანთ პოზიციებს. ზოგიერთი მათგანი გადავიდა პენსიაზე, ზოგიერთი გადავიდა ბიზნესში, ზოგიერთი უბრალოდ გაქრა საზოგადოებრივი ცხოვრებიდან. მაგრამ ის 12 ადამიანი, რომლებიც იყვნენ პავლეს შიდა წრეში, დარჩნენ გავლენიანები, არა საჯაროდ, არამედ ჩრდილში, სადაც ნამდვილი ძალაუფლება ყოველთვის იყო.
ელენა გილაშვილი, რომელიც გადარჩა თავის ქმარს 14 წლით, ცხოვრობდა მშვიდად, მაგრამ დახურულად. ის იშვიათად გამოდიოდა საჯაროდ, იშვიათად საუბრობდა ჟურნალისტებთან, იშვიათად ახსენებდა თავის წარსულს. ერთი ახლობელი ნათესავი, რომელიც ზრუნავდა მასზე მის ბოლო წლებში, გვიამბობს, ელენა იყო ძლიერი ქალი, მაგრამ პავლეს გარდაცვალების შემდეგ რაღაც შეიცვალა მასში. ის გახდა უფრო დახურული, უფრო ფრთხილი, უფრო შეშინებული. ის ამბობდა, რომ ის იცოდა საიდუმლოებები, რომლებიც შეიძლებოდა დაეზიანებინა ადამიანები, და ის არ იყო დარწმუნებული, ვის შეეძლო ენდოს. ელენა გარდაიცვალა 1988 წელს, წაიღო თავისთან ერთად საიდუმლოებები, რომლებიც ის ინახავდა 10 წლეულების განმავლობაში. მისი დღიური, რომლის ნაწილები ჩვენ ვნახეთ ამ ისტორიაში, არასოდეს გახდა სრულად საჯარო, ის სამი გვერდი, რომლებიც აკლდა, არასოდეს იპოვეს. იმ 12 ადამიანიდან, რომლებიც იყვნენ პავლეს შიდაწრეში, ზოგიერთი გახდა წარმატებული ბიზნესმენი ახალ საქართველოში, ზოგიერთი გადავიდა პოლიტიკაში, ზოგიერთი უბრალოდ გაქრა. მაგრამ ყველა მათგანი ინახავს დუმილს იმის შესახებ, რაც მოხდა იმ ბოლო კვირებში. დავითი, ერთ-ერთი იმ 5-დან, რომლებმაც ისაუბრეს ღალატზე, დღეს ცხოვრობს საზღვარგარეთ და იშვიათად ბრუნდება საქართველოში. ის ამბობს, რომ ის არ ინანებს იმას, რაც გააკეთა, მაგრამ ის ასევე ამბობს, რომ ის ატარებს ტვირთს იმის ცოდნისა, რომ ის ღალატის ჩადინა ადამიანს, რომელიც ენდობოდა მას. ეს არის რაღაც, რასთან ერთადაც მე ვცხოვრობ ყოველ დღე, ამბობს ის. მაგრამ მე ასევე ვცხოვრობ იმის ცოდნით, რომ თუ ჩვენ არ გავაკეთებდით იმას, რაც გავაკეთეთ, ყველაფერი შეიძლებოდა იყოს ბევრად უარესი. მაგრამ ყველაზე დიდი საიდუმლოება, რომელიც დარჩა დამალული, არის ის, რაც ნამდვილად მოხდა იმ ბოლო ღამეს. იყო პავლე გილაშვილის გარდაცვალება ნამდვილად ბუნებრივი, თუ იყო რაღაც სხვა. ოფიციალური ვერსია ამბობს, რომ ეს იყო გულის შეტევა, შედეგი წლების სტრესისა, ცუდი ჯანმრთელობისა, მედიკამენტების ჭარბი მოხმარებისა. მაგრამ ზოგიერთი ადამიანი, რომლებიც იყვნენ ახლოს მასთან, ფიქრობენ სხვაგვარად. გიორგი, რომელიც იყო ბოლო ადამიანი, ვინც ნახა პავლე ცოცხალი, ამბობს, მე არ ვიცი, რა მოხდა ნამდვილად. მაგრამ მე ვიცი, რომ იყო რაღაც უჩვეულო იმ ღამეს, რაღაც, რაც არ ჯდებოდა. პავლე იყო შეშინებული, მაგრამ ის ასევე იყო მშვიდი, თითქოს ის იცოდა, რომ რაღაც მოდიოდა და ის იყო მზად მისთვის. ეს სიტყვები ტოვებს ღია კითხვას, რომელზეც ჩვენ შესაძლოა არასოდეს მივიღოთ პასუხი. დღეს, 25 წლის შემდეგ, პავლე გილაშვილის ისტორია რჩება როგორც გაფრთხილება იმის შესახებ, რაც ხდება, როდესაც ძალაუფლება ხდება აბსოლუტური, როდესაც საიდუმლოებები ხდება ნორმა, როდესაც ღალატი ხდება გადარჩენის ერთადერთი გზა. მაგრამ ეს ასევე არის ისტორია იმის შესახებ, რომ არც ერთი საიდუმლოება არ რჩება დამალული სამუდამოდ, რომ არც ერთი ძალაუფლება არ არის უკვდავი, რომ არც ერთი ადამიანი არ არის უდიდებულესი. პავლე გილაშვილი ცხოვრობდა როგორც ძლიერი ლიდერი, მაგრამ ის გარდაიცვალა როგორც შეშინებული, მარტოხელა, დაღლილი ადამიანი. ის აშენა იმპერია საიდუმლოებებისა, მაგრამ ეს იმპერია ჩამოიშალა მის გარდაცვალებამდე კი. ის ფიქრობდა, რომ ის აკონტროლებდა ყველაფერს, მაგრამ ბოლოში ის ვერ აკონტროლებდა თუნდაც საკუთარ თავს. მაგრამ შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი მისი ისტორიიდან არის ის, რომ ჭეშმარიტება რამდენადაც დამალულიც არ უნდა იყოს, ის ყოველთვის პოულობს გზას ზედაპირზე. დოკუმენტები, რომლებიც პავლემ დაცვა, შესაძლოა გაქრა, მაგრამ მოგონებები იმ ადამიანებისა, რომლებიც იყვნენ იქ დარჩა. საიდუმლო ანგარიშები, რომლებიც ის ფიქრობდა, რომ იყო დაცული, შესაძლოა გაიხსნა, მაგრამ ინფორმაცია მათ შესახებ გავრცელდა. საიდუმლოებები, რომლებიც ის წაიღო საფლავში, შესაძლოა დარჩა მასთან, მაგრამ კითხვები, რომლებიც ისინი აჩენენ, გაგრძელდა. და ეს კითხვები იმის შესახებ, თუ როგორ ძალაუფლება კორუმპირებს, როგორ საიდუმლოებები ანადგურებენ, როგორ ღალატი ხდება გარდაუვალი, ეს კითხვები არის აქტუალური დღესაც, როგორც იყო მაშინ. ძვირფასო მაყურებლებო, თუ თქვენ მიხყევით ამ ტრაგიკულ ისტორიას ბოლომდე, დაწერეთ კომენტარებში, რომელი ქალაქიდან ხართ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, სად პავლე გილაშვილი ჯერ კიდევ არის ხსენებული. და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჭეშმარიტება ისტორიის კერპების შესახებ.